დილამშვიდობისა დღეს 11 თებერვალია 8 საათი და 30 წუთი, რაც იმას ნიშნავს, რომ ერთსულოვნების ეთერში დილის გადაცემა განთიადი იწყებს თქვენთვის მაუწყებლობას მომდევნო საათნახევრის განმავლობაში სტუდიაში რუსუდან გეჯაძე ვიმუშავებ. ვიდრე გაგაცნობდეთ დღევანდელი გადაცემის ანონსს და გეტყოდეთ, თუ ვინ იქნებიან დღეს განთიადის სტუმრები, ჯერ ერთად ვნახოთ საეკლესიო კალენდარი, გავიგოთ, ვის იხსენიებს 11 თებერვალს საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ავტოკეფალური ეკლესია. 11 თებერვალს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს წმინდა მოწამე მეფე აშოტ დიდს კურაპალატს, წმინდა მღვდელმოწამე ეგნატე ღმერთშემოსილს, წმინდა მოწამეებს რომანოს, იაკობს, ფილოთეოს, იპერიქის, აბიბოს, ივლიანეს და პარიგორს, წმინდა მოწამეებს სილოვანე ეპისკოპოსს, ლუკა დიაკონს და მოკი წიგნის მკითხველს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, ჩვენ დღეს მოხსენიებულ წმინდანთა მფარველობასა და შემწეობას გისურვებთ და რაც შეეხება დღევანდელ გადაცემას. განთიადის პირველი სტუმარი ტრადიციის ამეფ მოძღვარი იქნება, სულ რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება წმინდა კეთილმსახური მეფის დავით აღმაშენებლის სახელობის ტაძრის წინამძღვარი, ასევე თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის დოგმატიკისა და პატრისტიკის ლექტორი, დეკანოზი იოსებ გელუკაშვილი, მოძღვარი წმინდა ეგნატე ღმერთშემოსილის შესახებ ისაუბრებს, რომელსაც დღეს საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ავტოკეფალური ეკლესია მოიხსენიებს. პირველი მთასვლელი ქალის ალექსანდრა ჯაფარიძის დაბადებიდან დღეს 125 წელი გავიდა. მის უდიდეს ღვაწლზე არ მხოლოდ სპორტული საზოგადოების, არამედ სრულიად საქართველოს წინაშე ისაუბრებს ალექსანდრა ჯაფარიძის ძმისშვილი, ასევე გეოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი და ჟურნალისტი ივანე ჯაფარიძე. ჩვენი სტუმარი იქნება ასევე საბავშვო ვოკალური სტუდია ლურჯაცხენების ხელმძღვანელი ნანა ბალახაშვილი და გადაცემის მიწურულს შემოგვიერთდება განათლების სახლის დამფუძნებელი პროფესორი ზაზა ცოტნიაშვილი. ჩვენ ჰიბრიდული სწავლების მნიშვნელობის შესახებ ვისაუბრებთ. ასეც იქნება დღევანდელი ჩვენი გადაცემა, ჯერ ერთად ვნახოთ ამიდის პროგნოზი, გავიგოთ თუ როგორ ამის გვპირდებიან სინოპტიკოსები და მოძღვართან ერთად რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით დაგველოდეთ.
Დავბრუნდით პირდაპირ ეთერში დილამშვიდობისა ყველას, ვინც ახლა შემოგვიერთდა და დაპირების ამებს წარმოგიდგენთ განთიადის პირველ სტუმარს. წმინდა კეთილმსახური მეფის დავით აღმაშენებლის სახელობის ტაძრის ღვთისმსახურს, ასევე თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის დოგმატიკისა და პატრისტიკის ლექტორს, დეკანოს იოსებ გელუკაშვილს. დილამშვიდობისა მამამ დაგმოცეთ. მოგესალმებით, გაიხარეთ. დიდი მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის. დღეს ჩვენ უნდა ვისაუბროთ წმინდა ეგნატე ღმერთშემოსილის შესახებ. და საუბარი მინდა დავიწყო იმ შეხვედრით, როდესაც პირველად შეხვდნენ წმინდა ეგნატე ღმერთშემოსილი გადმოცემის თანახმად და მაცხოვარი ერთმანეთს და პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ შეხვედრამ განაპირობამ შემდგომ წმინდანის მიერ ესეთი გზის არჩევა. დიახ, არის ესეთი გადმოცემა, ის დაცულია წმინდა სიმეონ ლოგოთეტის მეტაფრასულ საკითხავში წმინდა ეგნატეს შესახებ, რომ ის პასაჟი სახარებიდან, როდესაც მაცხოვარმა მოიხმო ყრმა და აყენა შუაში და მოციქულებს მასზე მიანიშა და უთხრა, რომ მოიქეცით ვითარცა ესე ყრმანი, თუ არ იქნებით ვითარცა ესე ყრმანი, ვერ შეხვალ სასოფლოსაც ათასო. ესე იგი, ესე იგი, ამ გადმოცემით ეს ყრმა, რომელიც ნიმუშად დაუსახა მოციქულებს მაცხოვარმა, სწორედ წმინდა ეგნატე ღმერთშემოსილი გახლდათ. მასზე მრავალმხრივ შეიძლება საუბარი, იმიტომ რომ მართლაც არა ორდინალური, არაჩვეულებრივი მოღვაწეა ის, ერთ-ერთი უდიდესი მოღვაწეა ის ზოგადად კათოლიკე ეკლესიაში. სხვათა შორის სიტყვა კათოლიკე ეკლესიასთან პირველად სწორედ წმინდა ეგნატემ გამოიყენა. და მის შესახებ მეოთხე საუკუნეში ეკლესიის დიადი მოძღვარი წმინდა იონი ოქროპირი სპეციალურ ენკომიას სახოტბო ქადაგებას წარმოთქვამს და ბრძანებს, რომ პირველი რომელი შევაქო ეგნატეშიო. ესე იგი, მისი საეპისკოპოსო მოღვაწეობა, მისი მარტვილობა თუ მისი სამოციქულო მამობაო. იმიტომ რომ ყოველ ამ მხრივ ეგნატე გამორჩეული პიროვნება გახლდათ და მან დაიმკვიდრა ერთ-ერთი დიდი ქრისტიანის, დიდი მოძღვრის, დიდი ეპისკოპოსის სახელი ეკლესიაში. ის არის სამოციქულო მამათა ეპოქის მოღვაწე, ანუ ეს არის ეპოქა, როდესაც მოციქულების მოწაფეები აგრძელებენ მათ დაწყებულ საქმეს, წმინდა ეკლესიის მსახურებას, ღვთის სიტყვის მსახურებას და ჩვენ საკმაოდ მოცულობით ინფორმაცია გვაქვს, ფაქტები გვაქვს ეგნატის შესახებ იმ უძველესი პერიოდიდანვე. ეგნატე იყო, ესე იგი, შესაბამისად პირველი მეორე საუკუნეების მოღვაწე. მეორე საუკუნის დასაწყისში იმარტვილა მან ტრაიანე იმპერატორის ზეობის დროს და ის გახლდათ მოციქულთა უშუალო მოციქულთა მოწაფე. არის, ესე იგი, ცნობები, რომ ის იყო პეტრე და პავლე მოციქულების მოწაფე, ასევე იოანე ღვთისმეტყველის მოწაფე. ეს ერთმანეთს ეს ცნობები არ ეწინააღმდეგება. ის გახლდათ ამ უძველესი ცნობებით ის გახლდათ თვით წმინდა პეტრე მოციქულის მიერ ხელდასმული ანტიოქიის კათედრაზე, თუმცა უნდა ითქვას, რომ ეს როგორც ჩანს, მაშინ ჯერ კიდევ ასე თქვა ცოცხალი იყო ეს ამგვარი წესი ხელდასხმისა, რომ ესე იგი ხელდასხმული კი იყო, მაგრამ თავის მოღვაწეობა დამარხული ქონდა და შესაბამის ჟამს ელოდა, როცა ის დაიწყებდა ამ თავის მოღვაწეობას, ამიტომ პეტრეს შემდგომ, ესე იგი ზოგი ამბობს, რომ ის მესამე ეპისკოპოსია, ზოგი ამბობს, რომ მეორე ეპისკოპოსი. ეს იქიდან გამომდინარე, ესე იგი პეტრე მოციქულს ჩვენ პირველ ეპისკოპოსად ჩავთვლით ანტიოქიის ეკლესიისა თუ მხოლოდ ასე ვთქვათ მოციქულად და მომაქცეველად. შესაბამისად, პირველი ეპისკოპოსი გახლდათ წმინდა ევოდიუსი,
აი წმინდა ევოდიუსის შემდგომ როგორც ნეტარი იერონიმეს ტრიდონელი გვაუწყებს დაახლოებით 60-იანი წლების ბოლოს, სადაც 79 წელს უნდა გამხდარიყო წმინდა ეგნატი ანტიოქიის ეპისკოპოსი. მოგეხსენებათ, ეს არის დევნულების ჟამი, მოგეხსენებათ, რომ ჟამითი ჟამად გამოჩნდებოდა მტარვალი მართველი, რომელიც ქრისტიანების მსხვერპლად შეწირვას ითხოვდა. აი, ერთ-ერთი ასეთი დევნულების დროს, ტრაიანე იმპერატორის ჟამს, ასე ვთქვათ, არაც მეორადი ცნობებით თვითონ ტრაიანე იყო ჩასული იქ საომრად, ასე იგი სპარსელებთან საომრად და აი ტრაიანეს იქ აღმოსავლეთით ლაშქრობის დროს ანტიოქია მოგეხსენებათ ეს ერთ-ერთი ცენტრი იყო საერთოდ აღმოსავლეთში. ფაქტობრივად ეს სირიის დედაქალაქია და უმნიშვნელოვანესი დედაქალაქია რომის იმპერიაში. შესაბამისად, აი თვითონ ტრაიანეს დროს განისაჯა ეგნატე, როცა მას მიუსაჯეს რომში, კოლიზეუმში ველური მხეცებისაგან დაგლიჯვა. რომელსაც დიდი სიხარულით შეხვდა. რა თქმა უნდა, აი თვითონ ესე იგი როგორ არის საერთოდ ჭეშმარიტი ქრისტიანის დამოკიდებულება ის რაც მას ცხონებისკენ უბიძგებს, რა თქმა უნდა, ის ყოველთვის სიხარულით იღებს ამას. და თავის ესე იგი იმ ბორკილებს, რომელიც ადევს, ესე იგი, რომისკენ გზავრობისას, ის მარგალიტებს უწოდებს, ხო, ესე იგი. შესაბამისად, ბოდიში გაწყვეტილებთ, მამა, აღსანიშნავი ასევე მისი წერილი, რომელი ქრისტიანების მიმართ, სადაც ითხოვს ის, რომ არავითარ შემთხვევაში არ დაინდონ და მისცენ ქრისტესთვის სიკვდილის შესაძლებლობა. ესე იგი, აქ არის ესეთი ამბავი, რომ აი ხა ბევრი რამ ეგნატეში აი გარეგნულად გაუგებარი დარჩება თუ ის სულიერი შინაარსი არ გაიგე, იმიტომ რომ აი ეგნატე ხა ამ შემთხვევაში რომაელებს თხოვს, რომ მასზე არ ეზრუნონ. ანუ უფრო იმ ზომაზე მეტი ყურადღება და პატივისცემა არ გამოიჩინონ იქ ჩასული ეგნატესთვის, ის წინასწარ წერს ამ წერილს, რომ ის კვლავ ამ სოფლისკენ არ მოაქციონ. ესე იგი, იმიტომ რომ რატო? იმიტომ რომ ჩემი ხედვა უკვე ამ სოფელს გაშორებულია. მე მარადის ქრისტესთან ვარ. დამაცადეთ რომ გავხდე ნამდვილი კაციო. ესე იგი, ამბობს რომ აი ჭეშმარიტი ადამიანი, ჭეშმარიტი ესე იგი კაცი ხდება ადამიანი მარტვილობის შემდგომ, ხო, როცა ის მიახლება უფალს. და ძალიან საინტერესოა, რომ თვითონ აი ამ შემთხვევაში მაგალითად ეგნატის საკუთარი სახელი, ეს არის მისი საკუთარი სახელი, ღმერთშემოსილი, ხო? ახლა ღმერთშემოსილი შეიძლება ეკლესიამ ადამიანს უწოდოს. თქვათ აი როგორც ეკლესიამ უწოდა გრიგოლ ნაზიანზელს ღვთისმეტყველი, თქვას ბასილი კესარიელს დიდი და ასე შემდეგ, ხო? აი ამ შემთხვევაში ეგნატესთან სხვანაირი ვითარებაა. ეგნატე თავის წერილებში თავად უწოდებს თავს ღმერთშემოსულს. ეხლა ეს ჩვეულებრივმა ადამიანმა ჩვეულებრივ ვითარებაში რომ ეს გააკეთოს, რა თქმა უნდა, მას ეს ამპატავნებაში და კადნიერებაში ჩამოერთვა და ესეც იქნება კიდევაც. მაგრამ ეგნატესთან დაკავშირებით რა არის? ეგნატე, როდესაც ამ თიკუნს, ამ სახელს, ამ წოდებას განიკუთვნებს, გულისხმობს იმას, რომ მისი ხედვა უკვე არა ამსოფლიურია, ის მარადის ქრისტეს უმზერს თავისი სულიერი თვალებით. და რა თქმა უნდა, ვინც მას გულში ყავს, სწორედ იმით არის ის მოსილი. ამიტომ უწოდებს თავის თავსაც ეგნატე ღმერთშემოსულს და არა იმიტომ რომ გააზრებულად სრულად ყოველგვარი ამპარტავნების გარეშე. რა თქმა უნდა, ეხლა აქ ამპარტავნებაზე აღარ არის საუბარი. თვითონ ეგნატეს წერილები, აი ჩვენთან ესეთი ვითარება, ეხლა ჩვენ არ ვიცით მანამდე, ესე იგი, სანამ ჟავს დაადებდნენ ეგნატეს, მანამდე თუ აქვს ეგნატეს საერთოდ რამე დაწერილი. იმიტომ რომ ყველა ეს ეპისტოლე, რომელიც ჩვენამდე არის მოღწეული, ეს არის აი ამ მგზავრობის პერიოდში დაწერილი და ეს როგორი მგზავრობაა, ეხლა წარმოვიდგინოთ ჩვენ.
ანტიოქიიდან, რომელიც ერთ-ერთი უკიდურესი მხარეა რომის იმპერიისა, თვითონ რომში უნდა ჩავიდეს და აი ამ პერიოდის მანძილზე მისდამი განჩინებული ხეცებისაგან შეჭმა რა თქმა უნდა ძალაშია და ის იმას ვერაფერი და მუდმივი დამცირება ამის თუ ქრისტიანობაზე უარი არ თქვი იმას ვინ გადათქვავს და ვინ გააუქმებს იმ სამ სასჯელს შესაბამისად წარმოიდგინეთ როგორ სულიერ მდგომარეობაშია ადამიანი რომელიც უეჭველ სიკვდილზე მიდის თან როგორ საშინელ სიკვდილზე ხო სხვათა შორის ძალიან მნიშვნელოვანი კიდევ ერთი ფაქტი რომ როდესაც ადამიანი აფექტის მდგომარეობაში გადაწყვეტს რომ ის უნდა მოკვდეს ეს კიდევ სხვა არის და როდესაც მას ამხელა დრო ეძლევა იმისთვის რომ უარყოს და მაინც ის შემართებით მიდის სიკვდილისკენ ეს კიდე აბსოლუტურად სხვა საკითხია რა თქმა უნდა და აი ესეთ განსაკუთრებულ რაღაცა აი მართლაც გზნობიარე სენსიტიურ მდგომარეობაშია ეგნატე როცა ისწერს ამ თავის ეპისტოლეებს და უგზავნის ესე იგი ან უკვე გავლილ ან ესე იგი ახლომდებარე ეკლესიებს დასამოძღვებლად რაც ესე იგი ჩვენამდე არის მოღწეული თვითონ ეპისტოლეებზე თუ ვისაუბროთ ახლა ორიოდე სიტყვით უნდა შევეხოთ ეპისტოლეების სხვადასხვა კრებული არსებობს არსებითად სამ კრებულს გამოყოფენ ერთი არის ვრცელი მეორე საშუალო და მესამე მოკლე ესე იგი ავთენტურად უკაცრავად ავთენტურად მეცნიერებაში რატომღაც მიიჩნევა მხოლოდ ეს საშუალო 7 კრებულიანი ეპისტოლე ესე 7 ეპისტოლიანი კრებული სადაც არის ეგნატის ეპისტოლეთა ლაკონური შეკუმშული ვარიანტი არის ასევე 12 და 15 ეპისტოლიანი კრებულები. აი, რაც შეეხება 15-ს იმ ბოლო 3 ეპისტოლეს ის მართლაც აპოკრიფული ხასიათისაა, არ არის ავთენტური, მაგრამ რაც შეეხება აი ამ მართლმადიდებლობაში ყველა ენაში ასეა, ესე ვთქვათ, ყველა ძველ ქრისტიანულ ეკლესიაში ასეა მიღებული, რომ მას ჰქონდა 12 ეპისტოლე. აი ეს 12 ეპისტოლიანი კრებული ბერძნული ორიგინალიდან თავის დროზე მე-11 საუკუნეში ჩვენმა დიადმა მოძღვარმა წმინდა გიორგი მთაწმინდელმაც თარგმნა და ფათაშორის გამოქვეყნებულიც არის და შეგვიძლია და ვალდებულებიც ვართ ქრისტიანები რომ აი ამ ეპისტოლეებს გავეცნოთ. შესაბამისად რა მიმართება ამ 7 და 12 ეპისტოლეს შორის? 12 ეპისტოლე არის გავცობილი ვარიანტი, ასე ვთქვათ, კომენტირებული, თარგმანებული ვარიანტი იმ 7 ეპისტოლის ვარიანტისა. ესე იგი, ემატება იმ 7-ს კიდევ 5 ეპისტოლე, ოღონდ ის 7, რომელიც ორივე კრებულშია, არის ესე იგი, ამ ვრცელ კრებულში გავცობილი ვარიანტით. აი, რატომღაც ახლა ეს ესე იგი, რადგანაც მხოლოდ 7 ეპისტოლე ითქმის და ასე ვთქვათ, დაფიქსირებულია ძველ დროში წერილობითად ევსები კესარიელისაგან მიიჩნევა მხოლოდ ეს 7 ეპისტოლე, მაგრამ ევსები კესარიელი ეყრდნობა ეგნატეს უმცროს თანამედროვეს, რომლისადმიც არის ხოთაშორის ერთ-ერთი ეპისტოლე მიწერილი, წმინდა პოლიკარპეს მიერ, ესეც უდიდესი სამოციქულო მოძღვარი იყო, ისიც მოციქულთა მოწაფე. მაგრამ პოლიკარპე ჩამოთვლის მხოლოდ იმ ეპისტოლეებს, რომლებზეც ხელი მას მიუწვდებოდა. იმიტომ რომ, როდესაც ეგნატი მგზავრობდა რომიდან, ესე იგი, ანტიოქიიდან რომში, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დროით გაჩერება სწორედ სმირნაში მოუწია. აი დღევანდელი იზმირი რაც არის, ეს იყო სმირნა, წარმართული სმირნა, ესე იგი, ანტიკური სმირნა, რომლის ეპისკოპოსიც გახდათ წმინდა პოლიკარპე. ამიტომ ის რომელი ეპისტოლეებიც, ესე იგი, ერთი სმირნელთა მიმართ ეპისტოლე აქვს ეგნატის, მეორე პოლიკარპეს მიმართ და კიდევ 5 ეპისტოლე ახლომდებარე ეკლესიებისადმი. შესაბამისად, აი ყველა ეს ეპისტოლე იხსენიება პოლიკარპესთან და აქედან შემდგომ ირინეოს ლეონელთან, აქედან შემდგომ მევსევი კესარიელთან. ანუ ის ეპისტოლეები, რომლებზეც პოლიკარპეს მიუწვდებოდა ხელი. პოლიკარპე არ ამბობს, რომ მხოლოდ ეს ეპისტოლეები დაწერა ეგნატიმ. უფრო მეტი ჩვენ შეიძლება უფრო მეტი ეპისტოლეს ვივარაუდოთ, რომ დაეწერა ეგნატიც, სადაც ის ჩერდებოდა და საიდანაც ის
თავის უბრალოდ არ მოვიდა ჩვენს ხო, ჩვენამდე არ მოახდინა, მაგრამ ის ხუთიც, ასე ვთქვათ, არანაირი დამაყენებელი არ არის ჩვენი, რომ ის ხუთიც მისი ხელიდან გამოსვლად ვიგულოთ. რაც მთავარია, ეხა ძალიან რთულია წარმოიდგინო ადამიანმა, რომ ასე მიაახლოვო ის დანარჩენი 5 ეპისტოლე იმ 7 ეპისტოლეზე, ვიღაცა რომ დამჯდარიყო, ეფიქრა, თან იქ აბსოლუტურად უზადო მართლმადიდებლური სწავლებაა გადმოცემული. ერთი კი ნამდვილია, რომ იმ 12 ეპისტოლეში, ესე ვთქვათ, გავრცობილ კრებულში გავრცობილი ვარიანტია იმ 7 მართლაც აი ის 7 რაც შემორჩენილია მოკლე ვარიანტით, აი უშუალოდ მისი ხელიდან არის გამოსული. მაგრამ ეს დანარჩენი არის ეგრეთ წოდებული ეკლესიური წესით განმარტებული, იმიტომ რომ ეხლა წარმოიდგინეთ იქ ადამიანს, რომელიც ბორკილებშია და ხეცებთან საჭმელად მიყავთ. ეხლა იმას სადა აქვს ვრცელი რაღაცა, ასე ვთქვათ, ეგზეგეტიკურ დოგმატური ეპისტოლეების წერის. ის წერს ძალიან ლაკონურად. აი ფაქტობრივად ამიტომაც ამბობენ ხოლმე, რომ პავლე მოციქულის ენას უახლოვდება მისი წერის სტილი და მისი ენა. იმდენად სწრაფად ცდილობს ეს დაუტევნელი მოძღვრება გადმოსცეს და თანამოძიარე იყოს ყოველი ქრისტიანი ღვთის სიტყვისა. თვითონ ეპისტოლეების შინაარსი მოგეხსენებათ, რომ აი მათ უდიდესი ავტორიტეტი ჰქონდათ უძველეს ეკლესიაშივე. უამრავი მოძღვარი იმოწმებს მათ. ფაქტობრივად შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი სამოციქულო მამათა ეპოქის განმავლობაში ეგნატი არის ყველაზე ხშირად ციტირებადი მოძღვარი თავისი იმ ღრმა საღვთისმეტყველო შინაარსის მქონე სიტყვებიდან გამომდინარე, რაც მის ეპისტოლეებშია დაფიქსირებული და ეს რა თქმა უნდა თქვენ რო ახსენეთ რომელთა მიმართ ეპისტოლე, ის მაინც ითვლება მწვერვალად თვითონ ესე იგი ეგნატეს ამ ეპისტოლეების ამ ესე იგი ეპისტოლარული შემოქმედებისა. ის ამ წერილს წერს, როგორც ვთქვით, წინასწარ, ესე იგი კი არ ჩადის რომში, სანამ რომში ჩადის, ის ასე ვთქვათ, წინსწრებად აგზავნის ამ თავის ეპისტოლეს. რაც აი მართლაც შედევრია ქრისტიანული მწერლობისა, სადაც აი საოცარი სიტყვები აქვს თავის თავზე, ესე იგი როგორ აფასებს ეგნატი, ჯერ კიდევ ცოცხალი ეგნატი, როგორ აფასებს თავის, ასე ვთქვათ, მდგომარეობას, თავის თავს, რომ ის ბრძანებს, რომ მე ვარ წმინდა ხორბალი, რომელიც ხეცთა კბილებით დავიფქვები, რათა გავხდე ღვთის წმინდა პურიო. აი ხა თავის თავზე რომ ადამიანი ამას ასე ვთქვათ, ჯერ გააცნობიერებს, შემდგომ გადმოსცემს. აი საოცარი ის არის მაცხოვარზე, ის ამბობს, რომ სხვათაშორის პირველია ეგნატი, რომელიც ერთ-ერთ ასე ვთქვათ, წარმართულ ტერმინს იყენებს მაცხოვრისადმი, მაცხოვრის რომელ ტერმინზე ეს? აი ეს არის ტერმინი ეროსი, ცნობილი ეროსი. ესე იგი თითქოს ყველაზე, ანუ ეს ყველაფერი მოგესალმებით ბერძნულში რამდენიმე ტერმინია სიყვარულის გადმოცემა, ყველაზე გავრცელებული და საყოველთაო აღაპია. მაგრამ აი ეგნატე თავისი სულიერი მდგომარეობიდან ამ აღაპის უბრალოდ გამოყენება აღარ აკმაყოფილებს, ის ეძებს რაღაც უფრო აღმატებულს, უფრო რაღაცა მშვენიერს, რომელიც წმინდა გიორგი მთაწმინდელს თარგმნილი აქვს როგორც ტრფიალება, ესე იგი უბრალოდ სიყვარული კი არა ქრისტესადმი, არამედ ტრფიალება და ესე ამბობს, ესე იგი ესე თარგმანია ძველი გიორგისა, ტრფიალებაი ჩემი ჯვარცმულ არს. ესე იგი აი მთელი ეს მდგომარეობა ეგნატისა, რომელიც მზერაც მარადის ამისკენ არის თავისი აღსასრულისკენ არის მიკერტებული, ესე იგი მზერილი, შესაბამისად აი ეს აძლევს მას იმ დაღულებულ ენერგიას, რომ შეებრძოლოს ესე იგი ქრისტეს გულისთვის ხეცებს.
მამა იოსებ, როდესაც წმინდა ეგნატე ღმერთშემოსილის 8 წელზე ვსაუბრობთ, მის დამსახურებაზე ვსაუბრობთ ქრისტიანების წინაშე, ალბათ არ უნდა გამოგვჩეს მისი ცხოვრების ის ეპიზოდიც ანტიფონურ გალობას, რომელიც უკავშირდება. დიახ, ასევე ეს რამე თუ მან მისცა პირველად ანტიოქიელთა წესებზე მიმოგდებით გალობისა, ვკითხულობთ ჩვენ, რას ნიშნავს ეს მიმოგდებით გალობა და რა დამსახურება აქვს მას? ანტიფონური გალობა, რომელიც ორი გუნდით იგალობებოდა, ესე იგი მონაცვლეობით იგალობებოდა ეკლესიაში ქრისტეს საღვთისმსახურო საგალობლები. ნუ მაშინ რა საგალობლებიც იყო, მაშინ ძირითადად მოგეხსენებათ ფსალმუნებს გალობდნენ ეკლესიაში. პირველ საუკუნეებში ეკლესიაში არსებითად ძირითადად მხოლოდ ფსალმუნები იგალობოდა. ეს მერე შემოდის, ხო, ეს მთელი ეს გალობითი კანონიკა. ამ შემთხვევაში აი ეგრედაც ეს ტრადიციაც უკავშირდება, დიახ, კარგად შეჯიშნეთ, რომელიც რა თქმა უნდა დამკვიდრდა და უფრო მოგბერად მოგვიანებით, როცა მოიცალა ეკლესიამ, როცა შვება მიეცა მას, ასე ვთქვათ, დევნულებისაგან, მაგრამ აი ამასაც ეკლესია, ამის ტრადიციასაც ეკლესია ეგნატეს განუკუთვნებს. ისევე როგორც ბევრ ესეთ სხვა, ასე ვთქვათ, როგორ ვთქვათ, აი პირველადი ნიმუშები მაშინ მოგეხსენებათ, ეხა ეს სულ ახალფეხადგმულია, ასე ვთქვათ, ჩვენი ეკლესია, ხო? სულ რაღაც რამდენიმე ათწლეულის დაარსებულია და აქ ყოველთვის, ყველა შემთხვევაში მოგეხსენებათ კაცობრიულ ცხოვრებაში ნიმუშსა და მაგალითს გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. აი ეგნატე არის სრულყოფილი ნიმუში, რამდენადაც შეიძლება ქმნილებას სრულყოფილება მივაწეროთ, არის სრულყოფილი ნიმუში ქრისტიანის. აი ყოველ მხრივ თავისი მოღვაწეობით, თავისი საეპისკოპოსო ღვაწლით. აი ნახეთ, ის უკვე რომში უნდა ჩავიდეს, უკვე უნდა აღესრულოს და იქიდან იწერება და ზრუნავს აქ დარჩენილ, ანუ ანტიოქიაში დარჩენილ ქრისტიანებზე და ავალდებულებს ყველა იმდროინდელ სხვა ეკლესიებს, რომ იზრუნონ დაქვრივებულ ანტიოქიის ეკლესიაზე, იზრუნონ იქაურ ქრისტიანებზე და სხვათა შორის აი მას მიუვა ცნობა რომში ჩასულს, რომ შეწყდება ეს დევნულება, მორიგი დევნულება ქრისტიანებისა სირიაში, ანტიოქიაში, ესე იგი რაც იქნება მისი დიდი სიხარულის მიზეზი. ასე რომ აი ოქროპირი ბრძანებს ესეთ საოცარ სიტყვებს. ესე იგი ოქროპირიც მოგეხსენება თვითონ ანტიოქიელი მოღვაწეა, ანტიოქიის ეკლესიაში წარმოთქვამს ამ სახოტბო ქადაგებას ეგნატის ხსენებაზე. დღეს არის სხვათა შორის აი ნაწილთა გადასვენება, ესე იგი რომიდან, ესე იგი ანტიოქიაში, ხო? თუ ანტიოქიიდან რომში, ესე იგი ორჯერ მოხდა, ესე იგი, როდესაც იმარტვილა ეგნატიმ, მისი ეს წმინდა ნაწილები ანტიოქიაში იქნა გადასვენებული და იქ დაბრძანებული, დასვენებული, შემდგომ აი ამ მუსულმანური შემოტევებისა და გამო ის პირიქით იქით გადაასვენეს, ისევ რომში გადაასვენეს და თავისი ასევე თანამედროვის დიდი მოძღვრის რომის პაპის კლიმენტი რომაელის სახელობის ტაძარში დააბრძანეს მისი წმინდა ნაწილები და რისი თქვა მინდოდა რომ ესე იგი ეგნატი როდესაც ეგნატის შესახებ საუბრობს წმინდა იონი ოქროპირი ის ბრძანებს რომ როდესაც ეგნატიო აღმოსავლეთიდან დასავლეთისკენ მიემგზავრებოდა ორი მზე თანამსრბოლობდაო თანო ერთი იყო ის ასე ვთქვათ მზე რომელიც ბუნებითი მზეა რომელიც ასე ვთქვათ ანათებს ამ სოფელს და მეორე სულიერი მზე ეგნატი რომელიც ასევე გზავრობდა აღმოსავლეთიდან დასავლეთისკენ ესე იგი მზის მოძრაობას ასეთია ხო მაგრამ განსხვავება მათ შორის და ესე იგი თუ კი მზე თავის მატერიალურ სხივებს აფენდა ეგნატი თავის სულიერ სხივებს შეაგებებდა მასო და განსხვავება რა არის მათ შორისო ეს მზეო ესე იგი ჩვეულებრივი მზე უნდა ჩავიდესო დასავლეთშიო და ესე იგი
ამოვიდეს კვლავ ამ მატერიალურ სამყაროში აღმოსავლეთით. ხოლო ეგნატი ჩავიდა დასავლეთში, ამოვა მარადიულ აღმოსავლეთში, ანუ იგულისხმება სასופველში, მოგეხსენებათ ცხონება სასופველი სიმბოლურად აღმოსავლეთით გამოითქმის და პირიქით ყდომა და წარწმენა დასავლეთით, ხო? აი ამ შემთხვევაში ეგნატის ჩაქრობა და კვლავ-მოსვლა კი არა, ეგნატის მარადიული გაბრწყინება იქნება ზეცა სასופველში. აი ესეთ უდიდეს მოღვაწესთან გვაქვს ჩვენ საქმე. ძალიან დიდი მადლობა მომეცემ ესეთ საინტერესო საუბრისთვის. გილოცავთ წმინდა ეგნატე აღმოსჩენილის ხსენების დღეს და ასევე სხვა წმინდანების ხსენების დღესაც, რომელსაც დღეს საქართველოს ეკლესია იხსენიებს. დაგემშვიდობებით, ჩვენს ტელემაყურებელს კი შევახსენებთ, ჩვენი სტუმარი გახდათ წმინდა კეთილმსახური მეფის დავით აღმაშენებლის სახელობის ტაძრის ღვთისმსახური, ასევე თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარის დოგმატიკისა და პატრისტიკის ლექტორი, დეკანოზი იოსებ გელუკაშვილი. 9 საათიანი ლოცვის შემდეგ კი მომდევნო სტუმრებით დაგიბრუნდებით დაკოლებით. ამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათაშინა, წმინდა იყავნ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავნ ნება შენი, ვითარცა ცათაშინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა, პური ჩვენი არსობისა, მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა, და ნუ შემიყანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. რამე თუ შენი არს სუფევა, ძალი და დიდება, მამისა, დაძისა და წმინდისა სულისა, აცდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მიწყალე ღმერთო, დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოებაი ჩემი. უფროს განბანე მე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოებაი ჩემი მე უწყი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგცოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ, რათა განმართლე სიტყვათაგან შენთა და ზლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესე რა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემა. რამე თუ ესე რა ჭეშმარიტება შეიყვარე, უჩინონი და დაფარონი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მასხოვრო მე უსუბითა და განწმინდე მე. განბანო მე და უფროს თოვლისაგან სპეტაკნე, მასმინო მე გალობაი და სიხარული და იხარებნე ძვალნი დამდაბლებულნი. გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებაი ჩემნი ახოცე. გული წმინდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეცმე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისათა დამამტკიცე მე. ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ. მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო. იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა. უფალო, ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ უკეთუმცა გენება, მსხვერპლი შემცა მეწირა, არამედ საკვერთხი არ აგთნდეს. მსხვერპლი ღმრთისა არს, სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხყოს. კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი,
მაშინ გთნდეს მსხვერპლის სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი მაშინ შესწირნე საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ ალილუია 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 დიდება შენ და ღმერთო ალილუია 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 დიდება შენ და ღმერთო ალილუია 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 დიდება შენ და ღმერთო ჩვენო დიდება შენ და ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდენ მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა რამე თუ მაცხოვარე გვიშევ სულთა ჩვენთა უფალო დიდება შენ და ღმერთო გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო უფალო დიდება შენ და ღმერთო გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო უფალო დიდება შენ და ღმერთო გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ძალიან საინტერესო თემით და სტუმრით. წარმოგიდგენთ გეოლოგიის მეცნიერებათა დოქტორ, ჟურნალისტ ალექსანდრე ჯაფარიძის მიშვილს ივანე ჯაფარიძეს. დილამშვიდობისა ბატონო ივანე. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. დღეს საქართველოში აღნიშნავთ ალექსანდრე ჯაფარიძის 125 წლის იუბილეს და ვიდრე საუბარს დავიწყებდეთ და მის ცხოვრებას გაიხსენებდეთ. მინდა მოკლედ მის შესახებ ჩვენს ტელემოყურებელს გავახსენო. ეს გახლდათ პირველი ქართველი მთასვლელი ქალი, შესრულებული აქვს 100-მდე სპორტული ასვლა კავკასიონის მწვერვალებზე, ქართული და საბჭოთა ალპინიზმის ერთ-ერთი ფუძემდებელი გახლდათ, საქართველოს ალპური კლუბის ერთ-ერთი დამფუძნებელი. იყო ასევე საერთაშორისო კატეგორიის მსაჯი, სპორტის დამსახურებული ოსტატი, მის სახელს უკავშირდება ბეთლემის გამოქვაბულის აღმოჩენა, წლების განმავლობაში ეწეოდა ასევე პედაგოგიურ მოღვაწეობას. და კიდევ ბევრი და ბევრი ამ ბევრზე და ბევრზე უკვე ჩვენ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. მადლობა თქვენ, მივესალმები თქვენი ტელევიზიის მაყურებელს. მე ყოველთვის მიხარია ხოლმე აქ მოსვლა, სულ სხვა განცდა მეუფლება როცა აქ შემოვდივარ და ბუნებრივიც არის. დიდი მადლობა იმისათვის, რომ თქვენ გამოეხმაურეთ და აღნიშნეთ ალექსანდრე ჯაფარიძის დაბადების 125 წლისთავი. ალექსანდრე ჯაფარიძე იყო პირველი ქართველი მთასვლელი ქალი, შეიძლება ითქვას მსოფლიოში პირველი ქალი, რომელმაც თეთრულზე და უშბაზე შედგა ფეხი და გარდა ამისა, თუ სპორტული თვალსაზრისით მივდგებით, ალექსანდრე ჯაფარიძე ერთ-ერთი გამორჩეული იყო სპორტული თვალსაზრისითაც, იმიტომ რომ მსოფლიოში ახლა 20-იან წლებში ქალები არ დადიოდნენ მწვერვალებზე ისე აქტიურად და იმ რთულ მწვერვალებზე, რომელიც ალექსანდრას ჰქონდა შესრულებული. ახლა შემდეგ რო წამოვიდა 70-იან წლებიდან, ახლა ქალები ისეთ ასვლებს გააკეთებენ, რომ კაცებს შეიძლება მაშინ იმ დროინდელ მთასვლელ კაცებსაც გაკვირვებოდათ. მაგრამ აქ მე მინდა ალექსანდრამ რასაკვირველია დაიწყო ხანდახან წინდა ხოლმე რომ სპორტსმენი ხარ, რომ არა ვარ სპორტსმენი. დაიწყო ის მუშაობდა გეოფიზიკურ ობსერვატორიაში
და პირველ ქართულ სამეცნიერო ექსპედიციაში მიიღო მონაწილეობა, რომელსაც ალექსანდრე დიდებულიძე ხელმძღვანელობდა. ალექსანდრას თავის დავალება ჰქონდა ის როგორც მეტეოროლოგის სინოპტიკოსი, ისე ღებულობდა მონაწილეობას ამ ექსპედიციაში, ისე როგორც სხვა სპეციალობის, თქვათ გეოლოგი, ბოტანიკოსი ბევრი იყვნენ. და ნუ აქედან დაიწყო ახლა მე მაქვს ერთი ჩანაწერი არქივში აღმოჩნდა, ალექსანდრა არ გათხოვილა და ერთადერთი სიყვარულს ვისაც უხსნის ეს არის მყინვარწვერი, როცა მეორე თავიდან მყინვარწვერზე იქ კარგი ჩანაწერია ეს ესე ლირიკაც არის, მაგრამ არის თავის განცდა მწვერვალებთან დაკავშირებით. ჩაგერთვებით ძალიან საინტერესო ჩანაწერები აქვს მას. დიახ, ჩანაწერები არსებობს, არის ვნახოთ ახლა მე დაწყებული ვარ მუშაობა ამაზე, რომ დიდ წიგნად შევკრა ეს ყველაფერი და გარდა ამისა მაინც არ შეიძლება არ აღნიშნო ჯერ ის რომ თუნდაც ახლა ალექსანდრა მეგობრობდა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქთან კალისტრატე ცინცაძესთან და მეც კი კალისტრატე ცინცაძის მონათლული ვარ. და გარდა ამისა მას ჰქონდა ბავშვებს დაატარებდნენ მზია ერისთავი იყო უნიკალური მოვლენა საქართველოს ცხოვრებაში. ყოფილ პიონერთა სასახლეს, რატო გადაარქვეს არ ვიცი, მაგრამ მოსავლე ახალგაზრდობის ეროვნული სასახლე ქვია დღეს. მზია ერისთავმა რომელიც დამაარსებელი იყო თვითონ პიონერთა სასახლესაც 1951 წლის 2 მაისს გაიხსნა ეს სასახლე, მან დააარსა სასახლეში ტურიზმის და ალპინიზმის კაბინეტი. და აი მზია ერისავის პედაგოგიური ნიჭი კიდე რაში ეს ცალკე ფენომენია კიდე მდგომარეობს იმაში რომ ალექსანდრამ რომელმაც პირველი ქალი იყო უშბაზე რო ავიდა და უშბაზე კედელზე დაკიდებულმა მარტოათია ღამე ალექსანდრას გმირის შარავანდედით შემოსა ალექსანდრა და ამიტომ წარმოგიდგენიათ თქვენ რომ რა არის გმირი ასე ხალხი მეც მახსოვს ეს რომ ბავშვები თქვა სტუდენტები მოწაფეები უკან გუნგუნდად დასწრებდნენ და ეს ალექსანდრა ჯაფარიძე აჩვენებდა ხოლმე რომ ალექსანდრა ჯაფარიძე გმირი ქალი მოუყვანა ბავშვებს ახლა წარმოიდგინეთ 10 12 14 წლის ბავშვები პიონერთა სასახლის მოწაფეები რომ გმირის გვერდით იზრდებიან და როცა ლაშქრობაში მიდიოდნენ ისინი აი ალექსანდრა მეუძღოდა მას წინ და ანუ ბუნებრივია ასწავლიდა და თან ახლა წარმოიდგინეთ თქვენ 1955 წელს დაიღუპა ალიოში ჯაფარიძე უშბაზე თელ ჯგუფთან ერთად ზვამა დამარხა და 46 წელს 1946 წელს წაიყვანეს ბავშვები 12-14 წლის ბავშვები სვანეთში და სულ ყველას ქონდა განცდა ესე რომ უთხრას რომ ჩვენ მივდივართ ალიოში ჯაფარიძის ნეშტის მოსაძებნად. ეხლა ბავშვისთვის რა არის ეს რომ უკვე პასუხისმგებლობას როგორ გრძნობს 12-14 წლის ბავშვი რომ აი ეს მიდის მთაში. რასაკვირველია ალექსანდრა იყო კაფანდარა ქალი ვერ დაიჯერებდით. ახლა მეც კი მთელი ცხოვრება ეჭვმეპარებოდა როგორ შეიძლება 50 კილოზე მეტი წონაში არ ყოფილა ქალი, გამხდარი, ძვალწვრილი, რომ ცენტრალური კავკასიონის დიდი ტრავერსი ეს რას ნიშნავს რომ ცენტრალურ კავკასიონზე ურთულეს მწვერვალები სადაც არის 3 კვირის განმავლობაში 13 დღის განმავლობაში ესე იგი აი არის 80 კილომეტრი ქეთქეთ ტრავერსი რას ნიშნავს ქეთქეთ ძირს დაუშვებლად მწვერვალიდან მწვერვალზე გადადიხარ რომელიც ურთულესია ახლა მაშინ არაოფიციალურ მაშინ არ იყო რეკორდები არაოფიციალურ სოფლიო რეკორდად ითვლებოდა ეს მონაკვეთი 22 მწვერვალი დალაშქრა აქედან 11 უძნელესი კატეგორიის იყო ყველაზე მაღალი სიზნელის კატეგორია ჰქონდა მწვერვალებს და ალექსანდრა იყო ერთადერთი ქალი ამ ექსპედიციაში მონაწილე. ბევრმა გამოცდილმა მთასულმა ვერ გაუძლო თავიდან ბოლო იმის გალოს ალექსანდრამ გაიარა ეს და ნუ რასაკვირველია ეს აღიარება ახლა მთელ მსოფლიოში იყო და შემდეგ მე არ მეგონა მაშინ ახლა ჩაკეტილი იყო რკინის ფარდები იყო ჩამოფარებული ხო რაღაც მაგრამ შემდეგ უკვე აი ერთი 10-15-20 წლის წინ რომ გავიცან მე იტალიის ალპიური კლუბის პრეზიდენტი და რო გააცნეს რომ ეს იყვნენ თასველი ჯაფარიძეები, დაზმა ჯაფარიძეები, იმათი მემკვიდრე ვარ მე. კაცი გაგიჟდა და უცბად რომ დამიწყო ჯაფარიძეების ალპინისტურ მიღწევებზე საუბარი, მე კი გავგიჟდი რომ ნუ თუ თქვათ ახლა მექარი იტალია გაჟონა მაინც ამ ხო რომ არა, იცოდნენ ახლა მაინც გადიოდა ეს ყველაფერი რასაკვირველია. ესე არ იყო. და აი რო დაყავდა ბავშვები თქვათ ფეხით, ყველაზე მთავარი რა იყო რომ ალექსანდრა მზიერისთან მარინე უთველიძემ დენეზა გოზალიშვილმა ეს 4 ქალბატონი იყო რომელიც ამ ტურიზმის და ალპინიზმის კაბინეტს ხელმძღვანელობდა სხვადასხვა დროს ფეხით დაყავდათ ბავშვები და ყველაფერს ანახებდნენ ამიტომ ის დამოწაფრები
სულ ყველა დღემდე ამბობს, რომ არა, ჩვენ ტურიზმის დარბაზის კაბინეტში არ მოხვედრილი ყავთ, ჩვენი ცხოვრება რა იქნებოდა, არ ვიცით. აი 45 წელი გავიდა ალექსანდრას გარდაცვალებიდან. თავისთავად ეს მომენტი საინტერესოა, რომ 45 წლის განმავლობაში ყოველ 11 თებერვალს ჩვენ ვიკრიბებით ალექსანდრას საფლავზე, ის ძველი ნამოწაფრები, ვინც იყვნენ, რასაკვირველია, ახლა ნელ-ნელა თხელდება და მიდიან ამ ქვეყნიდან ჩვენი მეგობრები, მაგრამ მაინც აი ერთი კაცი ძრო დავრჩით, მაინც 11 თებერვალს რახან ტრადიციად დაწესდა, რომ გარდაიცვალა ალექსანდრა, თქვენს ამ მეგობრებმა თავიანთი ხელმძღვანელის მარინე უთველიძის ხელმძღვანელობით მარინე უთხრა, რომ თქვენს არ დაკარგობთ ერთმანეთს და დეიდა ალექსანდრასაც გაიხსენებთ და ამიტომ ყოველ წელიწადს ვიკრიბებით, რასაკვირველია, გადავდივართ იმ ბავშვობაში, ვიგონებთ იმ საოცარ მოგზაურობებს და საოცარ ცხოვრებას, რომელიც მაშინ იყო ამ ტურიზმის და ალპინიზმის კაბინეტში. და შემდეგ დაყავდათ ბუნებრივი ახლა ეკლესია მონასტრებშიაც ძველი ციხის ნანგრევებზე, რომელიც მაშინ აკრძალული იყო. ხო, რასაკვირველია. და შემდეგ რომ ჩამოდიან, რომ ბრუნდებოდნენ, ახლა კგბ-ს არაფერი არ გამორჩევა და იბარებდნენ კგბ-ში. ზიერისთავთ და ალექსანდრე ჯეფერსონი ეუბნება, თქვენ ეკლესიებში დაგყავთ ბავშვები და მოკლედ ესე იგი პოპულარიზაციას, პროპაგანდას უწევთ, თქვათ, ეკლესიას და რელიგიას და ქრისტიანობას. და ამათ ჰქონდათ გენიალური პასუხი. არა, ჩვენ ეკლესიებში, ჩვენ ისტორიულ და კულტურულ ძეგლებზე დაგყავს ბავშვები და ამას ვაცნობთ. და ესე დამოკიდებულება იყო, რასაკვირველია. არ შეიძლება არ ითქვას, კიდევ მაინც მინდა მევთქვა ალექსანდრას ღვაწლი ბეთლემის გამოქვაბულის აღმოჩენასა და კვლევაში. ის პირველად დაინახა ლევან სუჯაშვილმა, ყაზბეგანმა მთასვლელმა, რასაკვირველია, არ დაიჯერეს მეტოსადგურში ავიდა და იკუთვნეს, რომ ნახეო კარი ჩანსო რაღაცა არ დაუჯერეს, იმიტომ რომ ყოველ დღე ამ გზაზე დავდივართ და არ შეგვიმჩნევია და შემდეგ ალექსანდრა შეატყობინეს, რომ აი ესეთი დავინახეთ ჩვენც მე ამათაც ნახეს შევრიდან რომ რაღაც კარი ჩანს, მაშინ ახლა ნაბიჯს ვერ გადაადგამდი მთავრობის ნებართვის გარეშე, ეზოში რო ქონოდა ძეგლი, იმას ვერ ნახავდი და ალექსანდრას ახლა ესეთი ავტორიტეტი ჰქონდა და პატივისცემა, რომ მაშინვე მინისტრთა საბჭოს თავმჯდომარის მოადგილე იყო ზაქარია კეცხოველი, ცნობილი ნიკო კეცხოველის რექტორის, უნივერსიტეტის რექტორის ძმა და იმას წერილობით აუხსნა მიმართა, რომ აი გამოეყოთ ფული, რომ დაეფინანსებიათ ექსპედიცია, რომელიც აი მოგეხსენება თქვენ ბეთლემი ილიას განდეგილს უკავშირდება და ეს ლეგენდები იყო, რასაკვირველია, არავინ არ იცოდა და რასაკვირველია 1958 წლის 7 იანვარს, ამასაც მე ხაზს უსვამ, რომ ეს არ იყო წინასწარ დაგეგმილი, რომ მაინც და მაინც შობა დღეს უნდა შესულიყო, მაგრამ უფალმა ესე ინება, რომ თავისით როგორც მომზადდა 2 იანვარს გავიდნენ თბილისიდან. ესე იგი ბაქოდან მოუარეს, მაშინ სამხედრო გზა დიდთოვლობის გამო დაკეტილი იყო და ორში დაიწყეს ასვლა, ესეც სპეციალურად შეარჩია ალექსანდრამ, იმიტომ რომ ის სადაც ბეთლემის გამოქვაბულია, იქ ხშირია ქვათაცვენა, იშლება ის კლდეები და ყინვა რო ყოფილიყო, რომ შემჭიდროვებული იქნებოდა და ნაკლები იქნებოდა საშიშროება. სწორედ აი 7 იანვარს შობა დღეს შევიდნენ ისინი და ლეგენდა სინამდვილედ იქცა და სხვათა შორის ახლა გავაკეთეთ წიგნი და გამოვა ცოტა ხანში ლევან გოთუა გადასახლებაში ყოფი ეს ჩვენი დიდი მწერალი იქიდან წერდა თავის დას, რომ ალექსანდრას მიულოზე ბეთლემის გამოქვაბულის აღმოჩენა რა შესანიშნავი თემაა, ესე იგი ქალმა დაამხო თქვათ განდეგილობის მომენტი ახლა ილიას რაცა განდეგილს და ქალმავე აღმოაჩინა თავისი სიძლიერის ხელმეორედ დასამტკიცებლად და კარგი ის არის და უნდოდა ლევანს რასაკვირველია თუ მომეცა შესაძლოა გადასარევი თემაა, შესანიშნავი თემაა, მაგრამ ახლა აღარ დაცალდა ლევანმა ისიც ვერ მოასწრო, რაც დაიწყო, ახლა კიდე კარგი რო გმირთავარამი მაინც გამოვიდა, შემდეგ მითრიდატე შექმნა, ერთი ტომი გამოვიდა, მეორე ვეღარ მოასწრო სამწუხაროდ. ბატონო იონე, თქვენ აღნიშნეთ ალექსანდრე ჯაფარიძის უდიდესი სიყვარული მთების მიმართ და ის აღნიშნეთ ასევე, რომ ერთადერთი ვისაც მან სიყვარული აუხსნა სწორად მთა იყო. თუმცა მთა სიხარულთან ერთად ბევრი ტკივილიც მოუტანა და ის ერთ-ერთ ჩანაწერში წერს, რომ პირველად მე დავადგი ფეხი მთების ამაყობლს და სამაგეროდ ჩემი ძმებზე იყარა ჯავრიო. როგორ იყო მისი ესეთი ტრაგიკული ცხოვრება, სიყვარულნარევი ტრაგიკული ცხოვრება, მას თავის ოჯახი არ ქონია. არის ხოლმე ამას საუბარი, მეც მეკითხებია რა. მეც კი მიკითხავს ალექსანდრას, კი მაგრამ რატო თქვა დარჩი გაუთხოვარი, როდისო
ახლა დიდი ოჯახი იყო, 7 დედმამიშვილი ყავდა და ესე იგი ფაქტურად ყოველ 2 წელიწადში რაღაც ტრაგედია ხდებოდა ოჯახში და სულ მგლოვი არის, ესე იგი პირველი მსხვერპლის შემდეგ ალექსანდრას შავი აღარ გაუხდია. თელი ცხოვრება ამითაც იყო ეს რომ გამოდიოდა ქალაქში შავებში ჩაცმული, ყველა მიცოდა ალექსანდრამ თეთრითმებით და შავდასოცელში გამოწყობილი. ამიტომ იყო, მაგრამ მან გაგზარდა ჩვენ ყველა. დიშვილებიც, მიშვილი, ახლა დიშვილი მოგეხსენებათ, მისი იყო სახალხო არტისტი ტარიელ საყვარელიძე, მან გაზარდა, ჩვენც მე და ჩემი დაძმაც მან გაგზარდა და ერთი მაინც უნდა ვთქვა, ახლა მე მეშვილად დამიწერას ვთქვათ, რომ მაგის საკუთრება გავხდი. მაგრამ თავი მოიკლა და არ გამიშვა მთაში. მე მინდოდა ახლა პირველად რომ სვანეთში ჩავედი და უშბის ძირში ვცხოვრობდი, ცნობილ უშბის დიასახლისად წოდებულ იყო ეს თქვენი დაკარგვის შიში ალბათ. ხო და ესე იგი კი რაღაც გავგვიჟდი, მაგრამ მაგია აქვს მთას, ნამდვილად უშბას მით უმეტეს. ხო და რომ მეუბნებოდი გამიშენ თავი მოიკლა არაფრით. და მე სულ ეჭვი მეპარებოდა რომ ეს კაფანდარა ქალი როგორ შეიძლება თქვა 30 კილოგრამიანი 25 კილოგრამიანი ზურგჩანთით ამ ხელა ტრავერსი გააკეთა 80 კილომეტრი გაიარა ურთულეს მონაკვეთში. სულ მეგონა რომ ალვეშას დაყავდა რაღაცა ჭირდებოდა სადილის გაკეთება რაღაც. სანამ მე თვითონ არ ვნახე მე რომ უთხარი ახლა რომ თუ არ გამიშვებ მე მივდივარ მეთქი თბილისში რაღაც მე წაგიყვანო მითხრა. და უკვე 70 წელს ხო 70 წელს მიტანებული 60 წელს მიტანებული უბრალოდ არა 70 წელს მიტანებული 68 წელს იყო მე-19 როდესაც ავიდა მწერლობა 8 წელს იყო წამიყვანა უშბის გულის ყინვარამდე ესე იგი მაჩვენა ის ადგილი სადაც ალიოშა იპოვეს და იქ მარტო ვართ ახლა ორნი ვართ ჩვენ გაიშვათებული ჰაერეს სუნთქაც კი გვესმის ერთმანეთს და მაშინ მეუბნება შემოფიცე სანამ მე ცოცხალი ვარ რომ მთაში არ წახვალა ახლა მე ავჯანყდი, იმიტომ რომ ჩემი მეგობრები რომ მოდიოდნენ ან ზოგადად რომ კარგი მოსაუბრე იყო, რომ უყვებოდა თავის ისტორიას, თავგადასავლებს და მთაში სერულს, იმასაც იტყოდა ხოლმე რომ მე ისე დაკვირვებული ადამიანი იყო და ფრთხილი და ისე ვიარე ამდენ მწერლაზე დამყოფი ვიყავი, რომ ფეხის ფჩხილიც კი არ წამყინვიაო. ესე იგი როგორი მოწესრიგებული იყო. ხო და მეც ახლა ამაზე ავიჯანყდი რომ მეც დავიცავ წეს რაღაც ისე არა, რატომ მეთქი მე ბოლოს რო ჩავდი ჯაფარიძეებს ეყოფათ თაში სიარული. ეს იყო განცდა იმისა, რომ ერთი ძმა თეთრუნდა შეიწირა, მეორე უჟამ შეიწირა და აღარ უნდა სულ მოლოდინი ქონდა. მე რომ მივდივდი თქვა სადმე ან თქვა მეგობრებთან ან საკეიფოთ, სანამ არ შევიდოდი სახში არ იძინებდა. აი ეგეთი ეს იყო, იმიტომ რომ მაინც როგორც ცხოვრებისეულმა ხო ამ ტკივილებმა ეს გამოიწვია. სხვადასხვა სკოლაზე აუცილებლად უნდა ვახსენო, ვიდრე ჩვენი საუბრის დრო ამოიწურებოდეს. მან საკუთარ სოფელში სკოლა გაუხსნა ბავშვებს და ეს იყო იმ დროში ძალიან რთულად გასაკეთებელი. პირველი შეიძლება ითქვას ალექსანდრა ახლა წმინდანინოს გიმნაზია ჰქონდა დამთავრებული და პირველი ნაბიჯი დაიწყო პედაგოგობით. ჯერ ლაილაში, ლეჩხუმში, ცაგერის რაიონში, ლაილაშის სოფელში იყო სკოლის მასწავლებელი და იქ 1-2 წელი იყო და შემდეგ ჩამოვიდა თავის სოფელში, სადაც სკოლა არ იყო. და ჯერ თავის სახლში ამ ბავშვებს ასწავლიდა ანგარიშს და წერა-კითხვას ესე მაგ დაწერილი ალექსანდრაზე და შემდეგ სოფლის მოსახლეობის დახმარებით და პატარა ოროთახიანი ფიცრული ააშენეს და დაიწყო პედაგოგობა და დღეს ახლა იმ სკოლა უზარმაზარი სკოლა სამსართულიანი ალექსანდრე ჯაფარიძის სახელობის არის და ასევე ალექსანდრე ჯაფარიძის სახელობის არის ერთ-ერთი მწვერვალი კავკასიონზე ჭაუხების მასივში ჭაუხების მასივის სწორედ ეს ჯაფარიძეების სახელს უკავშირდება ალიოშამ პირველმა დაიწყო ჭაუხების კვლევა და იქ მწვერვალს ერთ-ერთ მწვერვალს ბაჟავშაველა დაარქვეს და აი ეს მომენტიც იყო. აი ლევან გოთუას უწერია კიდევაც თავის ნარკვევების წიგნში მგზავრული კრიალოსანი წიგნად შექმნა თავის მოგზაურული, რომ ესე იგი კავკასიონზე ქართველ მწერალთა პარნასი იყო, იმიტომ რომ იქ იყო სულხან-საბა, ნინოშვილი, ვაჟა-ფშაველა, ილიას აკაკის ეს სახელები ქვია მწერლებს და აი
ჩემთან ერთად წერს რომ ალიოშა უბრალოდ ალიოშასთან ერთად მეც ამ მწერლების ნათლი ვარო და ვაჟაბშეველა სწორედ იდეა იყო ლევან გოთუასი რომ ვაჟაბშეველა დაერქმიათ იმ მწერლებისთვის. ძალიან ბევრი საინტერესო რამ ჰქონდა ცხოვრებაში ალექსანდრას გარდა იმისა რომ ეს ახალგაზრდობასთან მე არაჩვეულები თავის ცხოვრებაში ის არასდროს თავის პირად სათხოვარზე არ მისულ არ თავრობაში ძალიან დიდ პატივს სცემდნენ. ხო მე ახლა პარადოქსულადაც მეჩვენება ის რომ ისე წავიდა ამ ქვეყნიდან რომ რესპუბლიკური პენსიაც კი არ ქონდა სრული. როცა საკავშირო პენსია ეკუთვნა. მაგრამ რომ ეს მაგის ხასიათი იყო თავისთვის არასდროს არავის არ აწუხებდა, მაგრამ სამაგიეროდ თუ კი რამე იქნებოდა ისეთი რომ სხვას რაიმე დაჭირდებოდა შეიძლება მართლაც გაეწირა თავი სუსიგულისთვის. აი ესეთი დამოკიდებულებები იყო და რასაკვირველია რომ ამ მაგალითზე იძები შენს უფლება არ აგაქვს რომ სხვანაირი იყო და იგივე ეს მოსწავლეები, მოწაფეები, რომელთაც ახლა თქვენ რამდენიმე შევხვდებით დღეს გავალთ ახლა საფლობზე, რა თქმა უნდა, ყველას აი ეს აქვს რომ ის წესიერება პატიოსნება, თავის სამშობლოს სიყვარული, თავის თაბარის სიყვარული, ეს არის აუცილებელი. ახლა მე სულ ყოველთვის აი სტუდენტებთან მაგ ურთიერთობა ყოველთვის ვამბობ, რომ არ შეიძლება საქართველოს სიყვარულს ვერ ისწავლეთ წიგნიდან და ვერ ისწავლეთ ლოზუნგებით და ვიღაცამ რაღაცა შენ თვითონ თუ არ განიცადე შენი მიწის სურნელი, შენ თუ კარავში არ გაათიე ღამე, შენ თუ არ ნახე ის თაბარი რომელიც ჩვენ აგვაქვს, რასაკვირველია. და ბატონო ვიდრე დავასრულებდით ჩვენ ფაქტიურად რო არ დაგვშა, მაგრამ მაინც მინდა ვისარგებლო შემთხვევით და თანამედროვე ალპინიზმზე კითხოთ. მაშინ როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ 20-იან წლებში როგორი განვითარებული იყო ალპინიზმი, დღეს რა მდგომარეობა, რამდენად იციან უსაფრთხოების ნორმებზეც მინდა კითხოთ, იმიტომ რომ მე მაგალითად არჩეულებრივ მეგობარი დავკარგე მთაში და ბევრი ადამიანი დრო და დრო. აი ერთი ახლა რაღაც დრო არა, ჩვენ ერთი უნდა ვთქვათ აუცილებლად. ახლა ჩვენ ნუ რასაკვირველია იმ სისტემას არავინ არ გამოეტირება საბჭოთა სისტემა რაც იყო, მაგრამ ალპინიზმისთვის ის საბჭოთა სისტემა გასამხედროებული იყო თვითონ სისტემა, წყობა, ალპინიზმისთვის ეს იყო აუცილებელი. იქ არ შეიძლება უნებართოთ სადმე წასვლა. ახლა ძალიან ძნელია წარმოსადგენ ეზოში გაქვთ თქვა უშბა ან მყინვარტვერი ან თეთრული და საკავშირო რუსეთმა უნდა მოგცეს უფლება რომ იქ წახვიდნენ, მაგრამ იქ იყო ეს დაცვის ამ უსაფრთხოების იმისი ძალიან მკაცრად იყო, გასამხედროებული იყო, არ შეიძლება თას არ უყვარს ხტუნაობა და ეს წინ გასწრება და ხო თამაში აუცილებლად დაგშის. ეს ყველაფერი მოიშალა, დაინგრა საბჭოთა კავშირი, ეს ყველაფერი გაყვა იმას. ეხლა ახალი რო შეიქმნას, რასაკვირველია ჩვენ მაგის ძალა და მაგის ენერგია გვაქვს, გამოჩნდნენ ახლა მასობრივი აღარ არის, იმდენი აღარ არის, მაგრამ დადიან ახლა ბიჭები ისეთ ასლობს აკეთებენ, რომ მართლა საოცარია და მე მინდა წარმატება უსურვო ამ ახალ თაობას. ესეთი მასობრივი აღარ არის, თან გაჭირდა, მაშინ ყველაფერი იყო დაფინანსება, საჭურველის ყველაფერი, ახლა ყველაფერი შენ უნდა იყიდო, ფულიც აღარ აქვს ხალხს რო თქვა თავის, მაგრამ სპონსორების დაულაშქრავი მთები მაინც არ რჩება, წარმატებები უსურვოთ. წარმატებებს უსურვოთ. ჰიმალაებში გავიდნენ. ჩვენს ახალგაზრდებს და იმ ადამიანებს კი რომლებსაც დღეს თქვენ შეხვდებით, მე დიდი მადლობა მინდა გითხრათ თქვენ რომ აი ჩვენი ამოცანა რა არის დარჩენილების ახლა მოგეხსენებათ მეც რაღაც გამოცდილება ჟურნალისტიკაში მაქვს. ჩვენი ამოცანა ისაა რომ ესეთი ადამიანები რომლებიც ახლა ალექსანდრა როცა ის იყო ჟურნალისტთა ასოციაციის საუკუნის სპორტსმენად დასახელდა. ჩვენ ის ხალხი რომელსაც თავის დროზე ეპოქა შექმნეს არ უნდა დავივიწყოთ და უნდა გავიხსენოთ ხოლმე რაღაც საიუბილეო თარიღებზე მაინც და მე დიდი მადლობა მინდა თქვენ ტელევიზიას გადავუხადო რომ აი გაიხსენეთ და ეს მომენტი საშუალება დიდი მადლობა თქვენ რომ მოგვეცით იმის საშუალება რომ გაგვეხსენებინა და გვესაუბრეთ ესე საინტერესოდ შევახსენებთ ჩვენს ტელემაყურებელს რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი გახდათ გეოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი ჟურნალისტი ალექსანდრა პაიჭაძის ძმისშვილი ივანე ალექსანდრა ჯაფარიძის ბოდიშკეხტის ძმისშვილი ივანე ჯაფარიძე მცირე ვიდეო რგოლის შემდეგ კი მომდენო სტუმრით დაგებრუნდებით დაგვებოდეთ. უკიდურესი აგრესია რომელიც არის დღეს რომ ჯერ გაინადგურო თავი ან გაანადგურო სხვა ადამიანი ნამდვილად ერთ-ერთი ფაქტორი არის სწორედ ალკოჰოლი, ნარკოტიზაცია და კაზინო და ტოტალიზატორი. ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე პირველი არის აიკრძალოს კაზინოები. ეს არის ადამიანის უკვე არა მარტო ფსიქიკური, არამედ სულიერი პრობლემაც. როდესაც ყველაზე ერთ-ერთ მნიშვნელოვან ცნებას კაცის კლას, არა კაც კლას არ უყვებს ადამიანი, თავის ყველაზე
ან საკუთარ თავს იკლავს, როგორც თქვენ ძანეთ სუიციდია და ან კიდე კლავს აი ადამიანს, რომელმაც შვილები გაუჩინა. სამშაბათს 11 თებერვალს 20 საათზე ბავშვთა უფლებადამცველი ფსიქოლოგი ლიკა ბებურიძე ისაუბრებს ოჯახში ძალადობის გამომწვევ მიზეზებსა და დაძლევის გზებზე. გადაცემაში ზღვარი მარინა კაჭარავასთან ერთად. ერთ-ერთი პირველი სტუდენტის გმირობაზე საუკუნის შემდეგ პირველად უნდა ვისაუბროთ მის მშობლიურ უნივერსიტეტში. თოფის ისე უხდებოდა როგორც კალამი. კალამის ისეთივე მისთვის ბუნებრივი იყო როგორც თოფი. რა იყო მისი ცხოვრება, როგორი იწყება და როგორ მთავრდება იგი. რაღაც ისეთი წამიერი იყო ეს ყველაფერი, მაგრამ ეს წამიერება რაღაც მარადისობაში გადაზრდის რაღაც საოცარი დიდი იმპულსი იყო. საუკუნის მერე ის გმირად უბრუნდება თავის უნივერსიტეტს და აქ აღარასოდეს დასრულდება მისი ისტორია. ყოველთვის მისი სიტყვებით იხმიანებს. სამშობლოს მსხვერპლად უნდა შევეწირო. გადაცემა ლიტერატურული პანორამა. ერთსულოვნების ეთერში. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში მომდევნო სტუმრით, წარმოგიდგენთ საბავშვო ვოკალური სტუდიის ლურჯაცხენების ხელმძღვანელს ქალბატონ ანა ბალახაშვილს. დილობშტებს ქალბატონო. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. მოდით შევაჯამოთ 2019 წელი. როგორი იყო თქვენი სტუდიისთვის გასული წელი და უკვე მომდევნო სამომავლო გეგმებზე უფრო მოგვიანებით ვისაუბროთ. სტუდია 26 წლის ისტორიას ითვლის და ყოველწლიურად ახალ-ახალი აქტივობებით არის დატვირთული. განსაკუთრებული იყო შარშანდელი წელი. სტუდიას ქონდა რამდენიმე წარმატება მეგადაჯილდოვებაზე, წლის საუკეთესო სტუდიის სტატუსი წარსდგა, ასევე ჩემი სიმღერა წლის სიმღერად დასახელდა და როგორც წლის კომპოზიტორი. ეს იყო სამგზის ნომინანტი სტუდია და დიდი მადლობა, ცოტა უხერხულია საკუთარ რაღაც წარმატებებზე საუბარი, მაგრამ ეს იყო არა, უხერხული არ არის საჭიროა. ეს იყო ძალიან ისეთი შეიძლება ითქვა შემაჯამებელი წლის მიწურულში იყო მეგას ცერემონიალი და ნუ ბავშვებისათვისაც ძალიან დიდი мотиваცია იყო. წარმატების ასე ვთქვათ გასაღები მდგომარეობს იმაში, რომ ყველა ბავშვი ჩართულია დიდი სიამოვნებით სასწავლო პროცესში და ეს განსაზღვრავს მათ მონდომებას, წარმატებას და პრიორიტეტებზე მინდა ვისაუბრო სტუდიის. მნიშვნელოვანია რეპერტუარის შერჩევა ჩვენთან სტუდიაში. ყველა ბავშვი თავისი ასაკის შესაფერის სიმღერას უნდა მღეროდეს. ქართული სიმღერაა მნიშვნელოვანი და პრიორიტეტი.
და შესაბამისად ბავშვებისათვის ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ თავად არიან ჩართულები სიმღერის შერჩევაში, იმიტომ რომ ეს ფაქტურად მუსიკა და შემოქმედებითი პროცესი ისეთი რამაა, რომ ბავშვი სიამოვნებით უნდა ასრულებდეს არა დავალებას, არამედ მის მიერ არჩეულ სიმღერას. ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. ქაბუტონანა, ბოდი შეგაწყვეტინეთ, რამდენად მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი იმისთვის, რომ ადამიანს ბავშვებიდანვე ჩამოუყალიბდეს სწორი მუსიკალური გემოვნება. აი თქვენ რეპერტუარი ახსენეთ და ზოგჯერ გულდასაწყვეტია, რომ სხვადასხვა სტუდიები მე არ ვაყენებ რა თქმა უნდა შეურაცხყოფას, ბევრი ძალიან კარგი სტუდია არსებობს, ძალიან კარგ ბავშვს ზრდიან, მაგრამ რეპერტუარს რაც შეეხება, ცოტა გვიჭირს ამ საკურველია. სტუდია იმითაა განებივრებული, რომ კომპოზიტორი ხელმძღვანელობს და თავად ქმნის მათზე მორგებულ, მათ ასაკზე, მათ მუსიკალურ შესაძლებლობებზე მორგებულ სიმღერებს და ზოგადად ჩვენი პრიორიტეტი არის ის, რომ სტუდიას აუცილებლად უნდა კონდეს რეპერტუარი, რომელიც თითოეულ ბავშვის არა მარტო ასაკზე, არამედ შესაძლებლობებზე უნდა იყოს მორგებული. თქვენ ალბათ და კი აი ეს პრიორიტეტებში ესეც არის, რომ აუცილებლად ჩვენი სტუდიის სასწავლო პროცესის განუყოფელი ნაწილი არის ცოცხალი კონცერტები. სტუდიაში აქვს სააქტო დარბაზი და აი ამ დარბაზში წელიწადში რამდენჯერმე ბავშვები ასრულებენ ცოცხლად სიმღერებს და სწორედ ეს განსაზღვრავს მათ შემოქმედებით მუსიკალურ ზრდას და აი ეს რეპერტუარიც ერთი ან ორი სიმღერით არ შემოიფარგლება. ხდება მრავალფეროვანი რეპერტუარის მონაცვლეობა, რადგან ბავშვის შემოქმედებით ზრდასთან ერთად მათ უფრო რთული, უფრო დატვირთული, მაგრამ ასაკზე მორგებული ვიმეორებ და მინდა გითხრათ, რომ ეს არის პირველ რიგში პრიორიტეტია ქართული სიმღერა. ქართული მოდური მიმდინარეობა არა. ქართული აკადემიური ქართული საბავშვო მუსიკა. ჩვენ მდიდრები ვარ, ჩვენი ერი მდიდარია ლეგენდარული ქართველი კომპოზიტორებით და ამას მარტო საქართველოში არ ასრულებენ, მთელ მსოფლიოში სრულდება არაერთი კომპოზიტორის სიმღერა და ამით ნამდვილად განებივრებულები ვართ და ახალი სიმღერებიც, რომელიც კიდევ ავსებს ჩვენს რეპერტუარს. და ქალბატონანა, მინდა სიხარული თავნიშნო, რომ გავიგე, იგეგმება 2020 წელს უკვე გამოვიდეს თქვენი ალბომს დავარქმევ. დიახ. სადაც იქნება შესული ყველა სიმღერა, რომელიც თქვენ ოდესმე დაგიწერიათ წარსულშიც და დღესაც და რომელიც ბევრი უკვე ამღერებული და ჩვენთვის ნაცნობია და ბევრს ალბათ მერე მოვისმენ. ძალიან მნიშვნელოვანია ამ კრებულის გამოცემა და უფრო ცლად რომ გითხრათ ამ კრებულის შესახებ. 2008 წელს გამოვეცი 18 სიმღერა შევიდა ჩემს სანოტო კრებულში და ძალიან მალე ასე ვთქვათ გაქრა ეს მაღაზიიდან წიგნის მაშინ იყო წიგნის სახლი მოთხოვნა მოლოდის გადააჭარბა და რატომღაც მოხდა ისე რომ წლების განმავლობაში იგეგმებოდა მაგრამ ვერ ასე ვთქვათ ვერ გავაკეთეთ ამის ორგანიზება რომ რეალურად გაგვეკეთებინა სანოტო კრებულის დაკაბადონება რამდენიმე კრებულზეა საუბარი რადგან ყველა თქვით სურსოდან თქვენ მაგრამ ყველა არა სიმღერების რაოდენობა არ მოგცემს იმის საშუალებას რომ ამ 4 ტომეულში ყველა სიმღერა შევიდეს, მაგრამ ყველაზე უფრო საჭირო, პოპულარული, მოთხოვნადი ამ უკვე შეყვარებული სიმღერები. მე ამ დავაჩქარე, ასე ვთქვათ, ეს იმიტომ რომ ძალიან დიდია მოთხოვნა პედაგოგებისაგან, მუსიკალური სკოლებისაგან, შესაბამისად ისეთი ადამიანებისათვისაც, რომლებსაც არ აქვთ მუსიკალური განათლება, ჩვენ მოვიფიქრეთ ასეთი რამ, რომ ყველა სანოტო კრებულს ექნება თან დისკი, სადაც შევა როგორც პლუსი, ესე ჩვენ მუსიკალურ ენაზე რომ ვთქვათ, პლუსი ვერსია, ანუ ნამღერთან ერთად, შემსრულებელთან ერთად, ასევე მინუს ფონოგრამა, ანუ კარაოკე ვერსია, ასე ვთქვათ, გასაგებენაზე, მაგრამ რეალურად ორკესტრი. ეს ძალიან გაამარტივებს ნებისმიერ ადამიანს, ვისაც აინტერესებს მუსიკალური განათლების მიუხედავად შეისწავლოს, მოისმინოს და ბავშვთა ცენტრებსაც ძალიან გამოადგებათ, იმიტომ რომ მათ ამ საკითხში უჭირთ ხოლმე ძალიან უნდათ, რომ ბავშვებმა იმღერონ. ძალიან ბევრი მოგმართავს და ჩვენ სულ ვართ ამის გაქსეროქსებაში. კლავირები არსებობს, ეს არსებობს რეალურად, რა თქმა უნდა, პროფესიონალურ დონეზე უკვე და გამზადებულია კლავირი, ყველა მუსიკალური ნაწარმოების რაც შემიქმნია. აქ საუბარია 4 ტომეულში დაახლოებით 12 ნაწარმოები იქნება, პირველი მეორე ტომი ტომში შევა
სიმღერები, რომლებიც უფრო პატარა ასაკის ბავშვებისათვის არის შესაფერისი, 7-8 წლის ასაკის ბავშვებზე ასაუბარი. უძილო ღამეებზე და გატეხილ გულზე არ იმღერებენ იმედია 7 წლის ბავშვები. პირიქით ბავშვისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ სწორედ ამ ასაკში იმღეროს ბურთზე, ბეღურაზე, ყვავილებზე, ნაკადულზე, რომლითაც უხვია ჩემი შემოქმედება და მესამე ტომი იქნება ტომში შევა პატრიოტულ თემაზე, დედაენის თემაზე, რაღაც ისეთი დახარისხებულია, ასე ვთქვათ. და ბოლოს იქნება მეოთხე ტომი სათრიალო სიმღერები და ესეთ არის ზუსტად ასე განაწილებული თემატიკის მიხედვით და ასაკობრივზე მორგებული. და ქალბატონო ნანა, ვიდრე დაგამშვიდობებოდეთ, ისევ მინდა დაჯილდოების ცერემონიალ დაუბრუნდე. საინტერესოა რა ზეგავლენა მოახდინა ბავშვებზე თვითონ ამ ცერემონიამ, რამდენად მიეცათ მათ სტიმული, რომ მომავალ წელს კიდევ უფრო და უფრო შემართებით იყვნენ. პირველ რიგში სამუშაო პროცესი იყო ძალიან საინტერესო ბავშვებისათვის, რადგან ხმებში მღეროდნენ ბავშვები, უფრო მეტად გაიზარდნენ შემოქმედებითი თვალსაზრისით და იყო ძალიან დიდი мотиваცია. აი ჩვენ კადრში ვხედავთ ახლა კადრებს ცერემონიიდან. ძალიან დიდი мотиваცია იყო მათთვის, რაღაც სიამაყით აღნიშნავდნენ ყველგან, რომ მათ წლის საუკეთესო სტუდიის სტატუსი მიენიჭათ, მათი ხელმძღვანელის კომპოზიტორია, და ეს ყველაფერი არის ძალიან, რა თქმა უნდა, ჩვენთვის საამაყო, სასიამოვნო და დიდი мотиваცია, არა მხოლოდ ბავშვებისთვის, ჩვენი მთელი და ალბათ პასუხისმგებლობაც. დასაკვირველია, რაც უფრო მეტია წარმატება, მით უფრო მეტია პასუხისმგებლობის გზნობა და მინდა ყველას წარმატებები ვუსურვო. და კიდევ ვიმეორებ, ბავშვმა უნდა იმღეროს თავისი ასაკის შესაფერისი სიმღერა, რაც შეიძლება მეტად დაუთმოთ დრო, რომ იმღერონ ცოცხლად. ეს ზრდის მას მხოლოდ და მხოლოდ მუსიკალური თვალსაზრისით. მართალი მშობლებს უხარიათ ხოლმე მათი შვილის სცენაზე, რომ ფონოგრამით მღერის სრულიად უშეცდომოთ, მაგრამ რეალურად ეს მათთვის აზიანოა და საბოლოო ჯამში არ ხდება ხოლმე ის იმ შედეგს ვერ იღებენ ხოლმე, რაც სურთ. დიდი მადლობა ქალბატონო ნანა, საუბრისთვის ჩვენ დაგემშვიდობებით, ჩვენს ტელემოყვრობას კი შევახსენებ, რომ საბავშვო ვოკალური სტუდია ლურჯაცხენების ხელმძღვანელი ქალბატონი ნანა ბალახაშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. ჩვენ ლურჯაცხენების გასული წლის წარმატებებზე და სამოვალ გეგმებზე საუბრობდით, მომავალი სტუმრით მალე დაგიბრუნდებით, დაგველოდით. ერთ-ერთი პირველი სტუდენტის გმირობაზე საუკუნის შემდეგ პირველად უნდა ვისაუბროთ მის მშობლიურ უნივერსიტეტში. თოფის ისე უხდებოდა როგორც კალამი. კალამის ისეთივე მისთვის ბუნებრივი იყო როგორც თოფი. რა იყო მისი ცხოვრება, როგორ იწყება და როგორ მთავრდება იგი. რაღაც ისეთი წამიერი იყო ეს ყველაფერი, მაგრამ ეს წამიერება რაღაც მარადისობაში გადაზრდის რაღაც საოცარი დიდი იმპულსი იყო. საუკუნის მერე ის გმირად უბრუნდება თავის უნივერსიტეტს და აქ აღარასოდეს დასრულდება მისი ისტორია. ყოველთვის მისი სიტყვებით იხმიანებს. სამშობლოს მსხვერპლად უნდა შევეწირო. გადაცემა ლიტერატურული პანორამა. ერთსულოვნების ეთერში. Sancto
შეიძლება აქცენტი. დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში, დილომშვიდობის ყველას, ვინც ახლა შემოგვიერთით, წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის მომდევნო სტუმარს. განათლების სახლის დამფუძნებელი პროფესორი ზაზა ცოტნიაშვილი შემოგვიერთდა. დილომშვიდობის ბატონ ზაზა. დილომშვიდობის. მადლობას გიხდით სტუდიაში მობრძანებისთვის. დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის და მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მადლობთ. ჩვენ ჰიბრიდული სწავლების მნიშვნელობის შესახებ უნდა ვისაუბროთ. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, თუმცა მოდით ტერმინის განმარტებით დავიწყოთ, რას ნიშნავს ჰიბრიდული სწავლება, ავუხსნათ ჩვენს ტელემოყურებელს, რომ გარკვეული წარმოდგენა შევქმნათ ჩვენ საუბარზე. დიახ. ესე იგი, ჩვენი ეპოქა, რომელიც გამორჩეული არის ცვლილებების ტემპის ზრდით, ამ შემთხვევაში განათლებასაც მიადგა, მოდი ესე ვთქვათ. და მე ვფიქრობ, თუ ჩვენ ფეხს არ აუწყობთ დღევანდელ გამოწვევებს, ჩამორჩებით ამ თვალსაზრისით განათლების ეფექტიანად მიწოდების საკითხში მთელ მსოფლიოს. რაც შეეხება უშუალოდ ჰიბრიდულ სწავლებას, ჰიბრიდული სწავლება ესე რო ვთქვათ გასაგებად რომ იყოს უფრო, ეს ნიშნავს ანუ სააუდიტორიო მეცადინეობა პლუს ელექტრონული სწავლება, ანუ ონლაინ სწავლება. ანუ ჩვენ რო წარმოვიდგინოთ ტრადიციული საგანმანათლებლო ასე ვთქვათ პროცესი, როდესაც აუდიტორიაში შედის პროფესორი, ანუ საუნივერსიტეტო განათლებაზე ამ შემთხვევაში საუბარი, მოდიან სტუდენტები და მიმდინარეობს სასწავლო პროცესი, ანუ პროფესორი ლექციას კითხულობს, სტუდენტები უსმენენ, ინიშნავენ, შესაბამისად კითხვებს სვამენ, ამზადებენ შემდგომ სემინარებს, პრეზენტაციებს და შემდგომ ისინი ისევ ხვდებიან და ასე ვთქვათ მიდის დისკუსია, აზრთა გაცვლა გამოსა. ჰიბრიდული სწავლება გვაძლევს სწორედ იმის საშუალებას, რომ დროის გარკვეული ნაწილი აი ეს პროცესი, იგივე პროცესი უბრალოდ გადავიდეს ონლაინ რეჟიმში. ამ თვალსაზრისით არსებობს უკვე ძალიან ბევრი პლატფორმა, რომელიც საშუალებას გვაძლევს. კიდევ უფრო გასაგები რო იყოს, დაახლოებით ასე წარმოვიდგინოთ, მაგალითად Facebook-ის ჯგუფი. ჯგუფები რომ აქვს Facebook-ს, სადაც ადამიანები ერთიანდებიან და რაღაც საკითხზე მსჯელობენ. მაგრამ ეს არის ძალიან ვულგარული შედარება, უბრალოდ იმისთვის რომ გასაგები იყოს, მაგრამ ჩვენ გვაქვს უკვე ქართულ განათლების სისტემაში Moodle ესეთი პლატფორმა, რომელიც სხვათა შორის დანერგილია უკვე ძალიან ბევრ უნივერსიტეტში და მას უკვე აქტიურად იყენებენ. ბატონო, ჩაგეკითხებით, რამდენად არის ქართული პროფესორ-მასწავლებლები, რამდენად არიან მზად ამ სისტემის მისაღებად და აუცილებლად აქვე უნდა ვახსენო მე ავსტრიის ტრენინგიც, რომელიც ითვალისწინებს გადამზადებას, ასე ვთქვათ, ხო? შეიძლება დავარქვათ ამ ტრენინგს გადამზადება. ეს იყო ტრენერთა ტრენინგი. ანუ მაშინ მოდი ესე შევხედოთ საკითხს. ნებისმიერი სიახლე, მით უმეტეს ჩვენი ტიპის საზოგადოებაში ყოველთვის, ასე ვთქვათ, სკეპტიკურ დამოკიდებულებას იმსახურებს ხოლმე და ეს ძალიან ბუნებრივია, მე ვფიქრობ და ბუნებრივი პროცესი. რა თქმა უნდა, ვიდრე გავერკვევით ხა. რაღაცა უცხო, რაზეც ასე ვთქვათ, არ აქვს შესაბამისი ინფორმაცია, რომელიც ახალი თავის ტკივილია, არასოდეს ასე ვთქვათ, არ იმსახურებს ხოლმე პოპულარობას თავიდან. რაც შეეხება, ესე იგი, ტრენინგი ახსენეთ თქვენ, მე მქონდა ძალიან კარგი შესაძლებლობა და დიდი მადლობა უნდა უთხრა მე საქართველოში ერაზმუსის ოფისს, საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის უცხოეთთან ურთიერთობის განყოფილებას, იმის გამო რომ მე მომეცა შესაძლებლობა და მე ამ შემთხვევაში, ასე იგი, მივიღე მონაწილეობა ამ ჰიბრიდული მეთოდოლოგიის შესწავლაში და იქ მივიღეთ გარკვეული კრედიტები, ევროპული კრედიტები და გარკვეული უფლებამოსილება იმისა, რომ საქართველოში შემდგომ ჩვენ მივიღოთ მონაწილეობა ტრენინგებში, გადავამზადოთ ჩვენი პროფესორ-მასწავლებლები ჰიბრიდული სწავლების მიმართულებით და მათზე გავცეთ ევროკავშირის სტანდარტის სერტიფიკატი. ანუ ეს სერტიფიკატი და ეს უფლებამოსილება მე მაქვს და კიდევ რამდენიმე ადამიანს საქართველოში, რომლებმაც ასევე ძალიან წარმატებით ჩვენი ეს ვალდებულებები განვახორციელეთ უკვე ერთი ეტაპის თვალსაზრისით. ჩვენ გქონდა ძალიან საინტერესო შეხვედრა მაგალითად საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში პროფესორ-მასწავლებლებთან, რომელთა დიდი ნაწილი აღმოჩნდა, რომ ტექნოლოგიებს იყენებს. ანუ ეს რა თქმა უნდა, ეს ჩვენ გვინდა, არ გვინდა, ახალი ტექნოლოგიების გამოყენების გარეშე მაინც რთულია თანამედროვე განათლებასთან ურთიერთობა. ეს ადამიანები იყენებენ. მე Facebook-ი ვახსენე. ანუ Facebook-ში უკვე პრაქტიკულად არაფორმალურად ჩვენ პრაქტიკულად ყველა პროფესორ-მასწავლებლებს ჩვენი საკლასო აუდიტორიები გვაქვს. მაგრამ Moodle-ში ამ ყველაფრის გადატანა არის უკვე აკადემიური სტანდარტი და აკადემიური სტანდარტი არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისა, რომ იყოს სუფთად სასწავლო გარემო. ну Facebook-ია მაინც და რაღაცა გადაერთობა ადამიანი, გადმოერთობა გესმით და ჯობს რომ ესე იგი Moodle-ში იყოს ეს ურთიერთობა.
ეხლა რაც შეეხება აი ამ დადებით და უარყოფით თვისებებს, ხო? დადებითი არის ის, რომ სადაც არ უნდა იყოს პროფესორი, სადაც არ უნდა იყოს სტუდენტი, მათ შეუძლიათ, თუ მათ ცდომა აქვთ ინტერნეტზე და კომპიუტერზე, შეუძლიათ ერთმანეთთან აკადემიური კომუნიკაცია დაამყარონ. ანუ სასწავლო პროცესი მიმდინარეობდეს ნებისმიერ დროს. ეს შეიძლება იყოს, თქვათ, ისეთ რეჟიმში, როდესაც, თქვათ, პროფესორიც არის პირდაპირ ეთერში და სტუდენტიც არის პირდაპირ ეთერში და შესაძლებელია ესეთი რეჟიმიც, როდესაც პროფესორი აუტვირთავს მას თუნდაც ვიდეო მასალას, ტექსტუალურ მასალას და როდესაც სტუდენტს ექნება შესაბამისი მზაობა, ის დაждდეს და იმეცადინოს მაქსიმალურად. ძალიან დიდი შესაძლებლობა. ეს არის როგორ გითხრათ, აი მართლაც უსაზღვრო შესაძლებლობა. მით უმეტეს ჩვენ რომ წარმოვიდგინოთ ყველაზე მნიშვნელოვანი რა არის, რომ პირველი და აქცენტი გასაკეთებელი რაზეა, რომ ჰიბრიდული სწავლება არ ნიშნავს დროის დაზოგვას სწავლაზე. პირიქით. ანუ Moodle-ს აქვს ეს სისტემა, რომ ნებისმიერი უნივერსიტეტის ადმინისტრაციას შეუძლია აღრეცხოს, რა დროს ატარებს იქ პროფესორი და რა დროს ატარებს იქ სტუდენტი. რა დროს ატარებს იქ სასწავლო პროცესი, როგორ მიმდინარეობს. ერთი მეორეს არ ჩაენაცვლება, ეს ერთმანეთის პარალელურად მიმდინარეობს. და ჰიბრიდული სწავლება სწორედ ეს არის, რომ სააუდიტორიო მეცადინეობა პლუს ონლაინ მეცადინეობა. არის კიდევ ესეთი ტექნოლოგია, რომელიც სუფთად ონლაინ სწავლებას ითვალისწინებს. საქართველოს ეს უნდა დამკვიდრებულიყო დისტანციური სწავლების სახით, მაგრამ ჩვენთან ამის დამკვიდრება ცოტა ჭირს. გარკვეული მიზეზების გამო მე მაგალითად თქვენთან მოსვლამდე მქონდა კონსულტაცია ერთ-ერთ ჩემთვის ავტორიტეტულ ასე ვთქვათ განათლების სპეციალისტთან ქალბატონ ირინე დარჩიასთან ის ჩართული იყო ამ პროცესებში და სწორედ მისი სამინისტროში ამ უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებების მიმართ ასე ვთქვათ მუშაობის პროცესში შევიდა კანონში სწორედ ეს ცვლილებები. მაშინ როგორც მახსოვს ჯეჯელავა იყო მინისტრი. და მაშინ ჩანაწერი უკვე გვაქვს კანონში უმაღლესი განათლების შესახებ ელექტრონული სწავლების შესახებ. თუმცა ეს ჩანაწერი დარჩა ჩანაწერად სისრულეში ვერ მოვიდა და სწორედ მინდა თქვენი ეთერის საშუალებით საქართველოს განათლების მეცნიერების სპორტის კულტურის და ასე შემდეგ სამინისტროს მივცეთ გარკვეული რეკომენდაცია რომ მიუხედავად იმის რომ სკეპტიციზმი არის მიუხედავად იმის რომ ჩვენი მენტალობა ქართული პოსტსაბჭოთა საზოგადოების მენტალობა მაინც სულ შავხრელებზე არის ხოლმე ორიენტირებული და ჩვენ ოღონდ მოვიპოვოთ დიპლომი და სხვა არ გვაინტერესებს ხოლმე ხშირ შემთხვევაში მე ყველაზე არ ვამბობ რა თქმა უნდა მაგრამ ადამიანი ზოგადად არ მხოლოდ საქართველოში უცხოეთშიც არის ეს პრობლემა მაგალითად იგივე დასავლურ უნივერსიტეტებში სადაც ძალიან უკვე აქტიური არის ჰიბრიდული სწავლება და ონლაინ სწავლება იქაც აქვს პრობლემა გამოცდის ჩატარებასთან დაკავშირებით ანუ რამდენად პირნათელი იქნება სტუდენტი რომ სხვამ არ ჩააბაროს მის ნაცვლად. ხო ამისი ადმინისტრირება ცოტა პრობლემა. დროსაც ონლაინ რეჟიმში ხდება. კი, Moodle იძლევა ამის საშუალებას და საქართველოში უკვე არის ამის ექსპერიმენტები და ტარდება გამოცდები. მაგრამ ნახეთ როგორი სიტუაცია. რამდენად გულწრფელები არიან. ხო, ეხლა აი ეს, ანუ ჩვენში რამდენად არის ეს კულტურა რომ გქონდეს გაცნობიერებული რომ ამ განათლებას ვიღებ ჩემთვის და არა დიპლომისთვის ეს პრობლემა არის. და მე ამ ასე ვთქვათ შავხრელს ვხედავ, რა თქმა უნდა, ისევე როგორც ძალიან ბევრი ექსპერტი ამ მიმართულებით. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ მაინც არ უნდა გავჩერდეთ, უნდა აუყვეთ ასე ვთქვათ სოფლიოს განვითარებას განათლების მიმართულებით და განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო სწორედ იმიტომ არის განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო, რომ დაფიქრდეს ეს ხრელები როგორ ამოავსოს. ანუ ეს შავი ხრელები არ დავტოვოთ და ისე შევძლოთ, რომ ასეთი ასე ვთქვათ რესურსი ჩვენმა უმაღლესმა საგანმანათლებლო დაწესებულებებმა გამოიყენონ აქტიურად. მე ამჯერად მიწევს კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტში Moodle-ის სისტემაზე უკვე რამდენიმე კურსი გადავიყვანე და ახალი სემესტრიდან მე უკვე ჩემს სტუდენტებს შევთავაზებ სწორედ Moodle-ის სისტემიდან, ისევე როგორც ჩემი სხვა კოლეგები კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტში ამას გავაკეთებთ უკვე ახალი სემესტრიდან. თვითონ სტუდენტები როგორ ხვდებიან, როგორ შეხვდნენ სწავლების ახალ მეთოდს? სხვათა შორის მე მაინც ასე ვთქვათ ვიტყოდი რომ მათ ტექნოლოგიებთან პრობლემა არ აქვს, იმიტომ რომ ახალი თაობაა მაინც სმარტფონის ეპოქის თაობა ესე რომ ვთქვათ და როგორი სიტუაცია იცით აი სწორედ ეს ის მომენტია როდესაც სმარტფონიც, კომპიუტერიც, ლეპტოპიც შეგვიძლია ჩვენ გამოვიყენოთ სწორედ საგანმანათლებლო დანიშნულებით და არა სხვა მიზნით. აი ეს ის შესაძლებლობაა რა. პრაქტიკულად ჩვენ საკლასო ოთახი შეგვიძლია შევქმნათ, ანუ სააუდიტორიო, ასე ვთქვათ, გარემო ჩვენს ელექტრონულ ხელსაწყოებში. და სულ გამუდმებით გქონდეს, ასე ვთქვათ, მეტი, ასე ვთქვათ, საშუალება, რომ მივიღოთ განათლება და გადავცეთ ეს განათლება ამავე დროს. აი ეს არის ძალიან საინტერესო. ანუ სწავლების ეს მეთოდი საშუალებას იძლევა სხვადასხვა ქვეყნიდან, სხვადასხვა ადგილიდან სტუდენტები ჩაერთონ და ერთი აუდიტორია შექმნან.
ამ მიმართულებით მე მინდა თქვენი ეთერით ესე ვთქვათ ვისარგებლო და დავაანონსო ჩემი ერთ-ერთი ტრენინგი, რომელიც ჩატარდება ქუთაისის აკაკი წერეთლის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტში. იქ არის შესანიშნავი ადმინისტრაცია, სხვათა შორის განვითარებაზე ორიენტირებული ძალიან და მათი მიწვევა ჩემთვის ძალიან დიდი პატივია. ახლა საგანგებოდ ვემზადებით სწორედ აი ამ ორდღიანი ტრენინგი გვექნება ქუთაისში 28-29 თებერვალს არის ეს დაგეგმილი. პროფესორ მასწავლებლების ტრენინგი, მათ აქვთ მზაობა, რომ გადავიდნენ მაქსიმალურად ჰიბრიდულ სწავლებას. თუმცა მათაც აინტერესებთ, რამდენად აძლევს კანონი ამის საშუალებას. რა თქმა უნდა, კანონში უმაღლესი განათლების შესახებ არის შესაბამისი ჩანაწერი, თუმცა ეს ჩანაწერებიც როგორ გიხართ, ძალიან ზედაპირულია. არის გარკვეული ხარვეზე, მაგალითად იქ არის ეგეთი ჩანაწერი, რომ ეს შეიძლება გამოყენებული იქნას მხოლოდ საბაკალავრო და სამაგისტრო დონეზე, რაც ხარვეზად მიმეჩნია, რატო სადოქტოროზე არ. მაგრამ აქაც მე ვფიქრობ, ამ ჩანაწერის ავტორებმა მაინც გააცნობიერეს, რომ პოსტსაბჭოთა საქართველოში ვცხოვრობთ და შესაძლებელია ადამიანებმა ისარგებლონ რაღაცა არაკეთილსინდისერები. ანუ ეს არაკეთილსინდისერების მომენტები ხშირად ჩვენ გვაფერხებს განვითარების მიმართულებით ფაქტია. თუმცა იჩაგრებენ ადამიანები, რომლებიც აბსოლუტურად კეთილსინდისერად უდგებიან ამ საკითხს. მაგრამ მე კიდევ ვიმეორებ, ჩვენი დღევანდელი რეკომენდაცია სამინისტროს მიმართ არის სწორედ ის, რომ მათი მოვალეობაა ეს შავი ხვრელები ამოავსონ მაქსიმალურად ქვემდებარე საკანონმდებლო აქტებით. ანუ კანონიდან უნდა გამოვიდეს უკვე სხვა აქტები, რომლებიც დაარეგულირებენ უფრო ზუსტად. მაგალითად, არ არსებობს აქტი იმის შესახებ, როგორ უნდა მოხდეს შეფასება ონლაინ სწავლების შემთხვევაში. ანუ კანონში კი გვიწერია, რომ კი ბატონო ელექტრონული სწავლება გამოიყენეთ, მაგრამ ვერ იყენებს ვენავინ აქტიურად, იმის გამო, რომ არ არსებობს შემდგომ ამის შეფასების, ასე ვთქვათ, კრიტერიუმები და შესაბამისი ქვემდებარე აქტი არ არსებობს კანონის. არ არსებობს აქტი იმის შესახებ, როგორი უნდა იყოს ეს ონლაინ სწავლების ფორმატი, რას გულისხმობს ეს, როგორ უნდა, ასე ვთქვათ, მიანიჭო კვალიფიკაცია ასეთ შემთხვევაში, როგორი სახის უნდა იყოს ასეთი დიპლომი და ასე შემდეგ. ეს კანონი რომ დავხვეწოთ, ამისთვის აუცილებელია კომუნიკაცია ალბათ თქვენი და სამინისტროსი, რომელიც იგეგმება როდიდან რამდენად გქონიეთ შეხვედრები და ამ თემაზე საუბარი? არ მქონია მე ჯერჯერობით, აი თქვენი ეთერით ასე ვთქვათ ვისარგებლე ამ შემთხვევაში და მივმართე მათ. ეს არის რა თქმა უნდა მაინც მათი ნება და ჩემი აზრით, რაც ესე იგი 2 წელია უკვე ამ მიმართულებით მე მიწევს ფიქრი, ტრენინგების ჩატარება და სულ ვფიქრობ, რომ ჩვენ ჩამოვრჩებით დანარჩენ განვითარებულ სამყაროს. და ყველაზე მნიშვნელოვანი რა არის, იცით, მაგალითად ზოგიერთ უნივერსიტეტში მე მიწევს საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში ლექციების წაკითხვა არის მაგალითად რეგისტრაცია. როცა ადამიანი მიდის აუდიტორიაში შესვლამდე რეგისტრირდება პროფესორი და ატარებს შემდგომ რეგისტრაციას, ხო? აი ეს მაგალითად ის რაღაცა ვთქვათ, მოდი ავიღოთ 100 საათი, რომელიც უწევს ადამიანს ამ საცობებში გაიაროს, მივიდეს და რეგისტრირდეს, 50 საათი შესაძლებელია Moodle-ში სახლიდან, თავისი სამუშაო კაბინეტიდან პროფესორი ჩაერთოს თავის სტუდენტებს. ხო, წარმოიდგინეთ თქვენ ამავე დროს ქალაქის განმტვირთვასაც როგორ გამოიწვევს, მაგრამ ეს ყველაფერი დარეგისტრირდება და ყველაზე მთავარი რა არის, ეს შავი ხვრელის შიში რომ არსებობს, ხო? მაგალითად Moodle იძლევა იმის საშუალებას, რომ მოხდეს იმის ადმინისტრირება, რა დრო გაატარა პროფესორმა აუდიტორიაში, რა მასალები მიაწოდა, რამ ასე ვთქვათ საკითხებზე იყო საუბარი, რამდენად იყო ის სილაბუსთან შესაბამისობაში და ასე შემდეგ. ანუ კონტროლის მექანიზმი თუ ეს სურვილი იქნება, შესაძლებელია რომ დაწესდეს ჰიბრიდულ სწავლებაზე. ეხლა საქართველოსთვის მე ვფიქრობ ამ ეტაპზე ჰიბრიდული სწავლება იქნება ყველაზე მნიშვნელოვანი და ამაზე აქცენტების გაკეთება, მხოლოდ აი ამ ხვრელების ამოვსებით მაქსიმალურად. რაც შეეხება ჩვენს მეზობელ ქვეყანას, სხვათა შორის სომხეთს, იქ ონლაინ სწავლებასაც ითვალისწინებს უკვე სახელმწიფო. მე ვერ გეტყვით იქ ამდენად სწორად მიმდინარეობს ეს პროცესი, არა მაქვს ეს ინფორმაცია, მაგრამ ვიცი რომ სუფთა, ანუ ნანახი რო არ ყავს პირის face to face, რასაც ვეძახით, ანუ ერთ აუდიტორიაში პროფესორ სტუდენტი, ასეთი სტუდენტი და პროფესორი მუშაობენ ონლაინ და მათზე გაიცემა შესაბამისი დიპლომი. ბატონ ზაზა, ერთი საკითხია კიდევ, რომელიც ძალიან მაინტერესებს და აუცილებლად უნდა მოვასწრო ამ შეკითხვის დასმა. არსებობენ სტუდენტები, რომლებიც საქართველოში არ ცხოვრობენ და მარტო გამოცდებზე ჩამოდიან, ხომ ითვლებიან რომ აქ სწავლობენ და ეგრეთ წოდებული დაუსწრებელზე რომ არიან. ცოდნასაც ყველაზე არ თავისთავად, მაგრამ ცოდნასაც დაუსწრებელზე როგორ იღებენ, ეს კიდევ სხვა საკითხია. აი, ესეთი სტუდენტებისთვის რამდენად კომფორტულია ჰიბრიდული სწავლება, იმიტომ რომ მათ ფაქტიურად არ უწევთ ამ ქვეყანაში ჩამოსვლა და სწავლის პროცესის მიღმა დარჩენა და ისინი როცა დრო აქვთ ერთვებიან ამ პროცესში. სხვათა შორის პირველად რომ მოხდა, ესე იგი ახალი კანონის დაწერა,
და პირველი რეფორმა რომ დაიწყეს 2004-2005 წლებში, მაშინ სწორედ იყო ასეთი მიდგომა, რომ ეს ეგრეთ წოდებული დაუსწრებელი სწავლება არ უნდა ყოფილიყო. მაშინ სხვათა შორის ძალიან დიდი ინერცია იყო, რომ კარგი განათლების, უმაღლესი განათლების სისტემა ჩამოყალიბებულიყო საქართველოში და გარკვეული შედეგები, მოდი ვაღიაროთ, იყო მაშინ აი ამ მიმართულებით, შემდგომ შეფერხდა ეს და ასე შემდეგ და სხვა ასე ვთქვათ მიზეზები აქვს. რაც შეეხება დღევანდელ ჩანაწერს ელექტრონულ სწავლებასთან დაკავშირებით, სამწუხაროდ მე ვფიქრობ, ესეც ხარვეზია, რომ წერია კანონში უმაღლესი განათლების შესახებ, რომ საქართველოს ტერიტორიაზე უნდა იყვნენ პროფესორებიც და სტუდენტებიცო, რომ განხორციელდესო ეს ელექტრონული სწავლება, რაც ჩემი აზრით ასევე პრობლემაა და ესეც გადასახედია. მე ვფიქრობ და ცვლილებას მოითხოვს. სწორედ ეს არის კომფორტი, რომ ადამიანი, რომელიც ნიუ-იორკშია და ასე ვთქვათ, სწავლობს თბილისის ივან ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტში, უნდა მეცადინეობდეს აი ამ მიმართულებით მაქსიმალურად და დროს არ უნდა კარგავდეს. რაც შეეხება დაუსწრებელ სწავლებას, დღევანდელი კანონი უმაღლესი განათლების შესახებ ამას არ ითვალისწინებს. ის რომ ჩვენი სტუდენტები ხშირად, ასე ვთქვათ, ვერ დადიან აქტიურად აუდიტორიაში, ეს არის კიდევ სხვა პრობლემა, მაგრამ კანონის შესაბამისად ისინი უნდა დადიოდნენ და თავის აქტივობებს, ასე ვთქვათ, უნდა აფიქსირებდნენ მთელი სემესტრის განმავლობაში, რომ შეასრულონ ის კრედიტები, ანუ ჩვენ ევროპული კრედიტებისა ტრანსფერების სისტემაზე ვართ საქართველოში უკვე რამდენიმე წელია, რომელიც ითვალისწინებს დახარჯული დროის მოცულობას განათლებაზე და სწავლაზე. სწორედ ამაზეა ლაპარაკი. ანუ დროს კი ვხარჯავთ, მაგრამ ვთქვათ აუდიტორიაში, საცობში, მეტროთი, ვთქვათ ავტობუსით მისვლის ნაცვლად, რომელშიც საათი, საათნახევარი ხშირად იხარჯება, ხო? მეტი თუ არა. მეტი თუ არა, საუკეთესო შემთხვევაში პროფესორის და ვთქვათ 50 სტუდენტით, ამ შემთხვევაში ვთქვათ სემესტრის რაღაცა ნაწილი პროფესორმა და სტუდენტმაც გაატაროს კომფორტული გარემო, რამ შემთხვევაში რა არის, თუნდაც თავისი კაბინეტიდან პროფესორი, სტუდენტი თავის სამუშაო ოთახიდან არის ჩართული და იქ თან აქტივობა მიმდინარეობს ჯგუფურად. ჯგუფურად შეიძლება ის ინტერაქციაა ძალიან ჩვეულებრივი და ეს ყველაფერი აღირიცხება და ფიქსირდება და ადმინისტრაციას თქვათ იგივე უნივერსიტეტს შეუძლია დააკვირდეს როგორ კეთილსინდისიერად მიმდინარეობს ეს პროცესი. ისე რომ მე ვფიქრობ ეს ნამდვილად დასაფიქრებელია და შესაძლებელია აი ამ თვალსაზრისით საკანონმდებლო მიდგომა. თუმცა ძალიან ბევრი პროფესორი ამ ყველაფერს იყენებს უკვე არაფორმალურად. მოდი ესე დავარქვათ. მუდლი აქტიურად მკვიდრდება ქართულ საგანმანათლებლო სივრცეში, მაგრამ შესაბამისი საკანონმდებლო უზრუნველყოფა ჰიბრიდულ სწავლებას საქართველოში სამწუხაროდ არ აქვს. ჯერჯერობით იმედია და მალე ეს ყველაფერი დაინერგება. დაგემშვიდობებით ბატონ ზაზა, ჰიბრიდული სწავლების შესახებ მნიშვნელობის შესახებ საუბრობდით. განათლების სახლის დამფუძნებელი პროფესორი ზაზა ცოტნიაშვილი იყო დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი და დაგემშვიდობებით. ასეთი იყო 11 თებერვლის დილის განთიადი. რუსთან გეჯაძე ვიყავით თქვენთან ერთად საათნახევრის განმავლობაში. ხვალამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.